მოგესალმებით ყველას. გვიშმარა უნდა უშველოს კაცო ორი კინკილა კაცით არის პარლამენტში და ეს არჩევნები ხომ არ არის რომ თავრობი შეიცვალოს მთელ ეს აღმასრულებელი და საკანონმდებლო ორგანო ეს არის ადგილობრივი შარშან ნოემბერში დაკომპლექტდა აღმასრულებელი და საკონსტიტუციო ის პარლამენტი დაჭდა ეს არჩევნები არის ადგილობრივი რაღაცა ბიუროკრატების რა იქ მერია საკრებულოები ასა სოფელში ვიღაცა ხევის თავი ეს ყველაფერი ცენტრი არის დაკომპლექტებული ცენტრი პარლამენტი არის და რანაირად როგორ რასაპირებენ ამით რა უნდათ ახლა ეს ხო არ არის რომ გახყვირიან ესე ისე ამას ჩავანაცვლებთ რანაირად ეს არის ადგილობრივი არჩევნები ყველა ქვეყანაში არის ხო ადგილობრივი არჩევნები ეგ არცulis არაფერს ადგილობრივ არჩევნებში დიდი უმრავლესობითაც რომ დაუშვათ სხვა ხალხი შევიდეს არაფერს არცulis იმიტომ რომ საკანონმდებლო ორგანო დაკომპლექტებულია დიდი უმრავლესობით და ამით რა არის რატო ატყუებენ ადამიანებს რომ ისებით რომ არის ეს მოსახლეობა ამ ესე ესეთი პოლიტიკური ესეთი გაუნათლებელია ჯოგი ამ არჩევნებს არაფერი აზრი არ აქვს აი ნულია ეს არჩევნები რა ეს არის უბრალოდ ბიუროკრატიულ ლიმებში შესვლა რა მე რა თუ აღირჩევენ ახლა ვთქვათ რომელიმე თბილისის მერი ვთქვათ აიღოს ოპოზიციონერი რას გააკეთებს რა აი რას გააკეთებს სამუშაოს მიატოვებს აირჩევენ გააგზელებს მერობას და დაექვემდება რა პარლამენტს ხო ბიუჯეტი დასას დააფინანსებს მაგისას მთლიანად შემუშავდება პარლამენტის მიერ ეგ იღებს ყველაფერს შეიძლება თუ მოწონს მერი იმას ცოტა რაღაცა მეტი მისცენ ქალაქის ბიუჯეტში გადა თუ არა და თუ არ მოწონს არ დაექვემდება რა არ გადმოგირიცხავენ იმას და ხალხი აგიჯანყდება და გადაგაგდეს არ ვიცი აი რისი მედებია ამარჩევნებს რატო ანიჭებენ იმ ნიშნულობას როგორიც იყო თქვათ გასული წლის ნოემბერი გასული წლის ნოემბერი გასაგებია თუ გამარჯვებდა ბლოკი რაც მოძრაობა და ასე შემდეგ პარლამენტი მთლიანად დაკომპლექსდებოდა ამ კოალიციური მთავრობით და ოცნებას ჩააჩოჩებდნენ ოცნება ხო დიდი უმრავლესობით ის მანდა და თან მრავალპარტიული პარლამენტი არის შეაყანყალეს იქა და არიან და ეს ხალხი ყველა მონაწილეობს ადგილობრივ არჩევნებში ყველა ცდილობს პარტიული ქულები დააგროს მომავალი საპარლამენტო არჩევნებისთვის ხო ეს არ არის ნუ გაზარდონ რაღაც მთელი რიგი ისენი. ეს არის მეტი არაფერი არ არის და რატო არის ამდენი ყურადღება ამაზე? ყოველ შემთხვევაში ტელევიზიები, ოპოზიციური ტელე რატო ატყუებს მოსახლეობას? ამარჩევნებს არანაირი მნიშვნელობა არ აქვს. ატყუილია ეს, აი რეფერენდუმი მიმული. არა, არტყული, არავითარ რეფერენდუმი არ არის რა. და ეს სააკაშვილიც კიდე როგორ ათაყვანებს ამ მოსახლეობას იქნა, სულ გამოთაყვანდა ეგა რა. და რაღაც სასაცილო მდგომარეობაში იგდებს თავს ამ ვანო შოუში და იმებში, რა დებილი ვანოც არის, ის დებილი სააკაშვილი არის. ანუ ჯავახიშვილი არის აი ძი უციგნური რაღაცა გაუნათლებელი და სოფელო ტიპი არის რა და ამ დებილთან რო დაჯდები ახლა ამ ხელა ყოფილი პრეზიდენტი ვითომ განათლებაზე პრეზიდენტი პრეტენზია რო რაც აჩი ამოვიდა რას გავს ღორივით რატო აშაყირებინებს აი ეს თავ სპეციალურად აკეთებს ეს შააკაშვილი ამას და ამასთან რო ადამიანები იდენტიფიცირებას მოახდენს და მიშა გადასარევია პირდაპირ არაფერი არ იცვლება რა ეს ველი ხალხი ისე წამოყო ხალხმა თავი რომლებიც დაისაჯდნენ იმისათვის რომ საქართველოს ქართველი რიგისებას შეურაცხყოფა მიაყენეს და უღირსად წარმოაჩინეს ამ ციხეებიდან გამომდინარე და ჩამოაშორეს ესე და ეხლა ეს უღირსი გააგდებული ისა ისე უკან უნდა დააბრუნო მეტი არაფერი არ არის მათ და გირჩი და ესენი არც ვიფიქროთ მაგაზე ახლა გირჩი და ჯაფარიძე ახლა პარლამენტში ის ორი მანდატით რა და ახლა ამ რა უნდა გააკეთოს რა გადაწყვეტილებას მიიღებს მანდ პარლამენტში უმრავლესობით წდება ყველაფერი ცვლება ყველაფერს და გირჩი ალეკველისაშვილი ეს რაღაცა შტამები არის რა ვინ მისი არის გასაგებია ხო განშტოებები და ახალგაზრდობას რა გირჩის იმედი აქვს რა გირჩმა რა უნდა გამიკეთოს ჯერ ერთი არ არსებობს ჯაფარიძე და თავის კანტორა დიდი უმრავლესობით მოვიდეს პარლამენტში ესეთერ მე გამორიცხეთ რა ეგან ათელაშვილი პატრიოტ ალიანსი არასოდეს არ მოვა საქართველოს პარლამენტში დიდი უმრავლესობით ეგ არის ტყუილი რო დასავლეთის იმე აიმაში არის ყველაფერი და ეს ისე რატო ატყუებს მოსახლეობას რა ჯაფარიძე რიჯაფარიძე ჯაფარიძე ჯერ კიდე 2016-ში რო გამოვიდა და თქვი რომ მაქსიმუმ მე დიდი პარლამენტში დაჯდეს მე და ჩემი სიტყვა შესრულდა დაჯდა პარლამენტში ამის იქით ეგ ვერ წავა და მომავალი იმისთვის აღარ მომავალ არჩევნებში პარლამენტში ეგ აღარ იქნება იქ რა ჯაფარიძე არა ისა კიდე რა გირჩი და რა ჯერ კაცერ ვერჩი არჩია პარტია რა გირჩი ზურა ჯაფარიძე ახლა რაღაცა გირჩოვიჩი არის რა კაცი რო გირჩ დაირქმევს და თან უკვე გვარიც დაავიწყდა და უფრო გირჩი ჯაფარი თან ამას შარვა ჩახთელიც დაარქვეს ახლა რა უნდა მოთხოვ ამას კაცს შარვას რო ჩაიხდეს და უკანა საჩვენებს იმ ოკუპანტ რუსებს საზღვარს ახლა აი ეს ახლა ნორმალური არის
აი ამეთანი ის არის რა, ეპატაჟური პარლამენტი დააქცევს ჩვენ ქვეყანას და რაღაცას პერფორმანსული რაღაცა გამოშტერებები, რა რეალიზმი გჭირდება ჩვენ და რეალისტები. სამწუხაროდ ჯერჯერობით ასეთი რეალისტები უფრო ძლიერი არ მოდის რომ ჩაანაცვლოს, ხო? ესენი უფრო რეალისტები არიან ოცნება როზის. ოცნება რეალისტები არიან, მაგრამ რა არის, ვერაფერს ვერ აკეთებენ, ღატაკი ქვეყანაა ჩვენი ქვეყანა და აღარ იციან რა ქნან რა. ამას კი არ იძახიან. არჩევნებს არანაირი მნიშვნელობა არ აქვს მაგ საქართველოში, არანაირი. გარდა იმისა, რომ ძალაუფლებაში გადანაწილებები და ეკონომიკურად საქართველო არ აყვავდება, ღარიბია ქვეყანა, ღარიბი და არაფერი ჩვენ არ აგვაქვს, არაფერი არ აგვაქვს, არაფერი. აი, ტანსაცმელს ვერ შეკარავ, იმიტომ რომ ტანსაცმელს ვერ შეკარავ, მასალა გჭირდება. მასალა უნდა იყიდო. ქსოვილები ჩვენ არ ვაწარმოებთ ქსოვილებს, ხო? ამიტომ ჩვენ გვაცმევს თურქეთი, ჩინეთი, ევროპა. ძირითადად თურქეთია, ხო? გვაცმევს კიდე უფრო მეტი საჭმელითაც ვერ ყვებავთ ჩვენ 3 მილიონ 700000 მოსახლეობას. დღეს 4ჯერ და 5ჯერ სკდება ქართველი და ზოგი კიდე სუსუფრაზეზეს. ამათ რა გააძღობს? ამათ ჭირდებათ დაახლოებით 1.5 მილიონი ტერიტორია მიწის და იქიდან მოსავალი რო აიღო და ერთი სადაც ხრიოკი ადგილებია, კლდეები, ხრეები, ხეობები, მდინარეები. ამ პატარა ტერიტორიაზე 25000 მდინარეა, 25000 მდინარე. წარმოიდგინეთ, ხო? კლდეებში და იმეებში ვარ და აი ამ ადგილობრივი ტერიტორიით ჩვენ მოსახლეობას ვერ გამოუკვებავთ თავიდან ბოლომდე. არ გვეყოფა, მაი უნდა დახმარება სხვა იმდანაც მივიღოთ და ბარტერული უნდა იყოს ურთიერთობა სახელმწიფოებს შორის და ესე იგი, ტანსაცმელს ვერ ჩავაცმევთ ჩვენ მოსახლეობას, ვერ ვაჭმევთ. ესე იგი, საჭმე ჩაცმა დახურვა არის სხვა ქვეყნებზე დამოკიდებული. და როგორ შეიძლება ჩვენ გავუხუროთ ვინმეს? სადღაც ვიღაცას უნდა შევეტენოთ რა. თურქეთს არ ვინა შევეტანოთ, ირანს არ აქვს, შეიძლება ევროპა, ამერიკა, რა ქვია, რუსეთი. ევროპა შორს არის, არ უნდა ვართ. ესე იგი, რჩება რუსეთი. კიდე არ გინდა კანონზომიერი მოვლენაა, ჩვენ დღეს რუსეთთან ამოყოთ თავი და აი ხელა მიწები აქვს, პური და ხორბალი მაინც არის და კარტოფილი და რა, გამოკვებავს რა ბოლო-ბოლო რა. რაღაცას გადმოგიგდებს ხო? მე იქ თუ რუსეთი უკრაინას შეეტენა და რაღაც უკრაინა პურის ბეღელია, რაღაცა იქ. ჩვენ არაფერი არ გვაქვს. არაფერი არ გვაქვს, მე თუ მეტეს გაზარმაც თა ხალხი. ადრე ფეოდალური მასში იძულებული იყო ხალხი მიწა დაემუშავებინა და რაღაცნაირად მოეყანათ მოსავალი. მაინც გასიღატაკი იყო მაღალ დონეზე და აჭმევდნენ ბაგრატიონებს. ეხლა ჩვენ არც ჩვენ საჭმელი აღარ გჭირდება. ჩვენ თავრობას ჩვენი გლეხები არ ყვებავს. ხო, სოფელი არ აჭმევს თავრობას, ქალაქი არ იკვებება სოფლებით. პირიქით, ქალაქი კვებავს სოფლებს. ქალაქში შემოდის უცხოეთიდან საჭმელი, სასმელი, საწყობი და ანაწილებენ ინფრასტრუქტურები, სადაც გაწყდება, იქ მიაწვდიან ამიმეებს. ნახეთ და რაღაც აი რაღაცა ხოშის დილეხოზი არის მოყანა ყურძნის რაღაცა და ნაცნობ მეგობრობით ამ ჩაბარებამ ყურძნის და ღვინოებს უშვებენ თავი ნაცნობ მეგობრობი და სადღაც ფულს აკეთებს. ეს ხო მოსახლეობისთვის არ არის. უფრო მეტი, მეღვინე ქვეყანა ხო არ ჩვენ ხო ვაზი. 3.7 მილიონია ხო? აი ღვინოც კი ჩვენი არ გვეყოფა რა. იმიტომ რა არის წარმოებოდა. ხო, ისე რომ ჩვენი გვეყოფა ყოფნის მეტი ხრჩება და გაგვაქ გარეთ. ასე რომ ჩვენ ვართ უღატაკესი ქვეყანა რა. აი ამას კი ამის გაგება არავის არ უნდა. ჯო ტანსაცმელი არ ყერებს საქართველოს ტანსაცმელს. ხო და ესე იგი ჩვენ დამზადებაც არ შეგვიძლია საქართველოსში რა. აი როგორც მზადდება მთელ აზიურ ქვეყნებში, გადაუგზავნიან მასალებს რაღაცა, ისინი დამზადებულია ჩინეთში, დამზადებულია ბანგლადეშში, ინდოეთში. ისინი და მუშახელს დააკავებენ. ესეც კი არ არის. საბჭოთა კავშირის დროს ქსოვილები მოდიოდა, ხო? ჩვენ კი, ჩვენი ქსოვილი კი არ ქონდა ჩვენ. მოდიოდა მე ბელორუსიიდან და ესეთი ქვეყნებია, რესპუბლიკა ყოფილა და ძალიან მაგარი ქსოვილები. ეხლაც ბელორუსია მაგარ ქსოვილი, კანადაში აგზავნის ქსოვილებს, იცით თუ არა? მატერიას ქსოვილებს აგზავნის კანადაში. ხელშეკრულება აქვს რომელღაც კომპანიასთან და ისეც ხელს ითფობს და ესენიც, ხო? და რომ რაღაცა უნდა აწარმოო და ახლა აა ჩვენ ახლა ტელევიზორებით კიდე ვერაფერს ვერ გააკეთებს, სტუდიები და აღარ კიდე რაღაცა ტელევიზია გაიხსნა რო იცოდეთ, ალიონი რაღაცა. პოსტ ალიონი. გადაირევი მოკლედ ყოველ თვეს არის ახალ-ახალი ტელევიზიები და ეს უსახმური ხალხი დაჯდებიან და თავის ოჯახის ამებს გვიყვებიან, იცი, ვინ ცოლი სად გაიჩნო, როგორ გაიჩნო, რა შეუყარდა. რაღაცა გულის ამრები გადაცემები არის რა, რაღაცა ოჯახები დაჯდებიან შვილიშვილები, ვის რა შეინტერესებს შენი რაღაცა შენი ბახაჟდენიები რო თუ შეიძლება ასე თქვას, ხო? იმიტომ რომ დაემატა კიდე გაფართოვდნენ რა თელი ამბები, ეს რატო ვიძახი ამას? ესენი არიან ყველაფერი უსაქმური. ესენი არაფერს არ ქმნიან. და დამატებითი ხარჯები მიდის მანდ.
ხომ ტექნიკას ფული ჭირდება, ტექნიკას ჩვენ არ აწარმოებთ. და ეს გამოლაყების ის არის რა, ეს პირდაპირ ეს ჩვენი ერის გამანადგურებელი ასეთი სიმრავლით ტელევიზიები. ესენი რასაკეთებენ, ისე ერთმანეთს აგინებენ. და დაძაბულია რა სიტუაცია, გადაკიდებულია ხალხი ერთმანეთზე, კაცო. რა ჯანდაბადგენ ამ პატარა სოფელში ამდენ ტელევიზია ერთი მითხარით რა. რაიონსაც რო ტელევიზიები აქვს თავისი. მე ამას ინტერნეტი დაამატეთ, ყველამ გაყო თავი და ყველას თავისი აქვს სტუდია და ყველას თავისი ბლოგი აქვს. ეს ნიშნავს იმას, რომ მთელი ერი არის უსაქმური და ვინ უწყობს ამას ხელს, რომ ის რა ზარმაცი არის, რატომ უნდა გავაზარმაცოთ? და რატომ უნდა და რა მთავრობას ფეხებზე კიდე რა უნდა აგიშენო? გადი გარეთ და იმუშავე. ეს ესე იგი ტასაცმეს ვერ ვკერავთ. ადრე კერავდნენ ხო რაღაცებს, ჩოხა, მანდილი, ქალი გვეცვა რა. იტალიურზე არაფერი არ გვეცვა ჩვენ. ჩვენ ახლა მედაშენ კი არა, კაცო. აი ძველი მე რო გადავხედავთ. ძველი მაცხოვრებლები საქართველოში მე-17, მე-18 საუკუნის ხალხი და მანამდე სანამ რუსეთში შევიდოდა, ეს ქართველები ადგილობრივი მით იცმენდნენ და ჭამდნენ. ماشي, კი არ მოდიოდა ჩინეთიდან და თურქეთიდან რამე. ქალები იძლებდნენ საქსოვიმეებზე, კერავდნენ კაცები, მესაქონლეობით იყო ძირთადად დაკავებული და მეომრები და ესეთ იყო, რომ მტერი თუ შემოვა, არ აგვაწიოკოს, ხო? და ესე უბრალოდ ცხოვრობდა ხალხი და ამ გაღატაკებულ ქვეყანას რა თქონდა მეფეები, მე ვერ გავიგე, რა ჯანდაბად გვინდოდა ეს ბაგრატიონები კიდევ წამოგვასკუპეს თავზე. და რა სიცავდა კიდე ეს მეფეები? თავისი ტახტს იცავდნენ, მე ხوار გონე მოსახლეობა, ხე მოსახლეობას გაცვლა რომ გადაყრიდნენ და ბოლოს ისე გამოშტერდნენ, რომ მოსახლეობას ყიდნენ თურქეთის ბაზარზე. ქალებს, ბავშვებს და 8 მილიონიანი ერი დაიყვანეთ 750.000-ზე. და როგორ აყიდი ამ ხალხს, როგორ არაფერი აღარ დაგჭირება, ქართა ადამიანების გაყიდვას დაიწყებ. ეხლა ვერ აკეთებენ მაგას, ხო თვითონ გარბის ხალხი. თვითონ ყიდის ადამიანი თავის სამუშაო ძალას საზღვარგარეთ. აი, ბუგები ხეთ მაგას, რომ ტანსაცმელი ქართველი ვერ კერავს. რო შეკერო, იმიტომ კერო რა შეუძლია შეკერვა და კერვის ნიჭი არა აქვს. მასალა ხო გინდა რა? მასალა საიდან მასალას მოგაწოდე, იმ მასალა რომ მოგაწოდოს, ფული უნდა გადაიხადო. მე ამ მასალით ჩვენ გადახდელი მასალაში რო შეკერავ, ორ მაგი რაღაცა გაყიდო ისე რომ იქ აინაზღაურო და შემდგომი მისთვის კიდე დაგჭეს ფული მასალის შესასყიდად. ისე არაფერი არ გამოვა რა. ამიტომ პრობლემა ახლა არის ფულის შოვნა. ფული ადგილზე არის შოვება. ფული უნდა გახვიდე გარეთ გასტერბაიტერები და ეს ასენი ვალუტა შემოედინება იქიდან და ამ ვალუტით მე ტანსაცმელს ყიდულობ. ხო, ეგრე არ არის კაცო, გაიარეთ საქართველოს თბილისის მაღაზიებში და ნახავთ თუ რამე არის დამზადებული საქართველოში ტანსაცმელი, ან ჩვენ თუ გვაქვს ქსოვილები. არ არის ჩვენთან, არ არის მაგის წარმოება. აფელი არა გვაქვს ჩვენ. ტუალეტის ქაღალდის წარმოება არ აქვს საქართველოს, რაზეა ლაპარაკი, ხო? რაღაცა ისეთია, ფიცარივით არის, რო შავი რო იყო ადრე. არ არის მაგას ქაღალდის, ტყე ჭირდება, რაღაცა ჭირდება, ან შემცვლელი ჭირდება, ქიმიური რაღაც საშუალებებით შეცვალო ესა თორე. განადგურდება ეს ტყე რა. და ნადგურდება ტყე, გაჩანაგდება. ჩვენ ვართ სავალალო მდგომარეობაში. ეს ქვეყანა არის უღატაკესი ქვეყანა და ამ უღატას ქვეყანაში ჯიკაობა რო არის, პარლამენტში ვინ დაჭდება, მერი ვინ იქნება? რას გამიკეთებს ახლა მერი რო დაჭდება, მაგრამ რას გამიკეთებს ახლა? ქსოვას დაიწყებს თუ რა? თუ ბრინჯი ჩვენთან არ არის და სიმინდი ჩვენთან აღარ მოდის და პური ჩვენთან, ჩაი ჩვენთან აღარ მოდის და ყველა გაიყარა გარეთ და სხვის იმაში მონებად გაიყიდნენ. ეგა ჩაის კრეფავენ თუ თურქეთს უკრეფავენ ჩაის ქართველი კაცები. ხა ამას დაუბედურება მეორე არ არის და აა კიდე არჩევნები არის, ცოტა რაღაცა სასაცილო არა ეს არჩევნები. რატო ვირჩევთ, რისთვის ვირჩევთ ადამიანებს, რომ რა, რომ მონები გაყარონ ჩვენი ქართველები გარეთ და ეს ვალუტა შემოვიდეს და ვალუტა იყიდოს ჩემგან იაფად და მომყიდოს ძვირად? ამას არ აკეთებს თავრობა? და თვითონ გულაობენ. საპაკას უხუდო ჩოხას რო ჩაიცმევენ. ეგ ჩოხაც კიდე მასალა საიდან არის? აი ჩოხა რო იყერება მასალა სად არის? უცხოეთის მასალას იყიდი, საჩვენებლად ჩოხებში გამოვაწყოთ იქა ცეკვებზე და კომლები ჭირო დადიოდა. ეს ყველაფერი არის რაღაცა აბიზიანსთვა რა. არა გვაქვს, არაფერი არ გვაქვს. აი რო ჩაიხედავთ, არაფერი არ გვაქვს. ხო, აგრარული ქვეყანა იყო და ეგეც მოსპეს. თამაში არის, მიწასთან თამაში არის. მოთამაშეები არიან რაღაცა, ხურუშ რო იმაშვებიან, იცი, საწყლები. ვინც მოიწევს მოსავალს, ვეღარ ყიდის ამას. ხო, აღარც საკონსერვო ქარხნებია, არაფერი არ არის, იმიტომ რომ რაც გფუჭდებადია, მალე საკონსერვოში უნდა გაუშვა და დავაკონსერვოთ გამოუშვათ. აღარაფერი არ არის ხალხო მანდა. აიყარა ხალხი მოწყვეტეს მიწას ხალხი და გადაყარეს საზღვარგარეთ. ე, შემოკარგო ეს რომ გადაეჩვევი მიწასთან ურთიერთობას, მე გამორიცხულია დაუბრუნდა და იმუშაო რა. ხო, ამას დაამატეთ თალი მიწა როგორი მდგომარეობაშია და მას არ მოდის პროდუქცია მიწიდან, არაფერი არ მოდის თუ მაგას ქიმიური რაღაცები, გარკვეული რაღაც არ დაამუშავე. ამას კი ფული უნდა. ამასაც არ ვაწარმოებთ.
საქართველო არის ყველაზე ღატაკი ქვეყანა რა. აი მის ანალოგია ვერ ვიპოვე ამაზე ღატაკი თუ არის ვინმე. რამ გააღატაკა მიწა ყველგან არის. დაგროვილი ხალხი არის უსაქმურები რა, რაღაცა დააკავდნენ ამ სისულელეებით, ტელევიზიებით, ჟურნალისტობით, მღვდლოებით. აგერ ბატონო, როდის დაწყებულია ჩემი ხრიდან კრიტიკა მართლმადიდებლობაში? ნახეთ სადამდე მივიდნენ რა, რა ხდება მართლმადიდებლობაში? აი, ყველა ვიძახთი მე მაგას 10-15 წელს უკან რომ დამდებდნენ ქვებით. აი, სიბინძურია რა ეგა, რა ეს ხარახურა არ არის? დასალუქი და ასაჭედი ეგ ისა, ეს ხარახურა ხალხი რო შეყარეს იქა? ჭამა უნდა, ცმა უნდა, დრო სტარება და 1000 სისულელეებს აი, რა ეშმაკადგინოთ ეს ყუდლები? რა რამდენჯერ ვთქვი რომ დასახურია რა ეს ინსტიტუტი? გააუქმეთ რა ეს დამპალი რაღაც აკოთებული რაღაცა პრავასლავიე, რომელიც არის აგენტურა რა, სხვა ქვეყანაზე მუშაობს. ჩვენ კიდე გვათაყვანებს. და ხომ მივიღეთ გამოთაყვანებულიერი 30 წელიწადია. უსაქმური და გამოთაყვანებული. ამ ფონზე არჩევნები ძალიან ის არის კომიკური ვითარება. რა მნიშვნელობა აქვს ახლა გრიშას აიხრე, აირჩევ მიშას თუ ვინც არ უნდა მოიყვანო მათ. აი ნაპოლეონიც რო დასვათ ახლა მათ რას გააკეთებს რა? თურქეთს დაიპყრობს თუ რა? რა ზრე არჩევნებს თან ადგილობრივს? წეწვაგლე ჯვარო არის მიშევა იმაში საკრებულოებში და რაღაცა მერიებში და იმეებში ჩინოვნიკები რა, რომ რამახასნაირად გამოწიწყროს ბიუჯეტიდან 2000 ლარი და სახს წაიღოს. რა უნდა გააკეთო საკრებულო საერთოდ დასახურია? ვის რა შემაკათ უნდა? უსაქმურობაა, ხალხი აღარ აკავს დაკავებული და მაშინ ჭირდება ადმინისტრაცია, როცა მოსახლეობის 90% დაკავებულია სექტორებში, სხვადასხვა იმაში სამუშაო სექტორებში. უმშევრობაა საქართველოში მაღალი დონეს რა. ბიუროკრატიული აპარატში არის დაკავებული ხალხი. ბიუროკრატიული სამღვდელოება, მთლიანად ბიუროკრატიული ეს რელიგია. ესენ არფერს არ ქმნიან. ესენ არის წურველები. ნახეთ რამდენი წურველა გაიზარდა, კაცო, უშვებს და უშვებს ამ წურველებს რა. ეს არის ინსტიტუტი, რომელიც ადამიანებს აზარმაცებს. რა ჯანდება დგინოთ ეს ვიღაცა ამ ავანტყოფი მამაობები და დედაობები და ეს აი რაში გადგებათ? აი ვისი სული ააღორძინეს ამ მითხარით რა? რა თქვენ ნაკლები განათლებული ხარ? წიგნის წაკითხვა არ იცით? ღმერთი მაგათან არის ჩაკეტილი თუ რა? ღმერთის სიწმენა და მღვდელზეა დამოკიდებული, არ გადამრიოთ რა. და ტაძარში ყანყალზე არის დამოკიდებული? იმას რაღაცა ნოქარევით იმხვიდე და იყიდო ხატი და იქ რაღაცა და ჩაგეთვალოს ეგა. სულ გააღატაკეს ამ რელიგიურმა მართლმადიდებლურმა აი ესეთმა ფრთების გაშლამ მოსახლეობა სულ გააღატაკა. ისა ღატაკი ხალხისთვის არის რელიგია რო იცოდეთ. როცა თავრობა ვერ აკმაყოფილებს ხალხის ეკონომიკურ მოთხოვნილებებს, რელიგიას ააფეთქებს ხოლმე. ჰე, მეაბა იქა და ეს გამოთაყვანებული ხალხი არიან წაკუზულები და ისე არის ზოგი დაბრმეული და დაყრუებული, სულ რომ დაუდო ყველანაირი კასეტები, რასაკეთებს ხოლმე, არც დაიჯერებენ. უცნაურიები და ჯოაკოთებული ეგ ინსტიტუტი არის, გათახსირებულია რა, სპეციალურად არის ესეთ ჩათესლილი. და რა ვი მამაო, რა მამაო, ის მამაო, მერი თოხი და გალ ესე წადი პამიდორი მოიყვანე რა. რა ჯანდება გვინდა შენი ისა რაღაცა ხატებთან დგომა და აღსარებები აბარე ახლა ვიღაცა ტოლუ ადამიანს ხო? ერთმანეთს რა დღეში და არიან ნახეთ არა რომ გამოუფინეს რაღაცეები. ახლა ხო კოცნაცური ის არის სამღვდელოება საქართველოში. კოცნაცური კლერიკალიზმი და კოცნაცური სეკულარიზმი. კოცნაცური ქვეყანა არის საქართველო რა. რა დემოკრატია არის დემოკრატია. მოსახლეობაც რომ კოცნაცური გყავს, ან კოცი უნდა იყოს ნაცი. სხვანაირად გამორიცხულია ვერ აღიქვამს ადამიანის შენს აზროვნებას რა. მოგისმეს ან ამ იარლიკს მოგაწებებს. დამისაბუთე რა, რომ რატო დამატე იარლიკი? რა იცი მე კოცი ვარ? აი ჯერ ერთი რში მე ადამიანი ვარ ჯერ ერთი. არც კოცი ვარ, რა იარლიკებია ესა, ვინ შემოიტანა? მე ვარ ადამიანი, როგორც თქვენ. სამხედროობა ჩემი არის ქრისტიანული. თუ ამას შენ ვერ გებულობ ჩემს საუბარში, პრობლემა შენია. ამოიღე და დამელაპარაკე და გაიგებ, რომ ორი საათი დამელაპარაკე და მიხვდები ვინ ვარ ხო? დალაპარაკები მაინც მოიცმე, დალოცილო ფრაგმენტი რაც შენ ემოციურ ტალღაზე რო ისმენ რაღაცეებს. რა თქმა უნდა, ტენდენციური იქნება. ქოცი არ იყო თუ რა? ესე იგი ქოცი თუ არ ვიქნები, ნაცი უნდა ვიყო. იგივე კანტორა არის. ახლა ნაცი რო გავხდე, ახლა სხვა დამიწყებს გინებას. ვერ მოიგებ გულს რა. ქოცის გულს თუ მოიგებ, ნაცისას ვერ მოიგებ. ნაცისას მოიგებ, ქოცისას ვერ მოიგებ. თუ რა საქართველო ქოცენაცური საქართველოა და ეხლა მაგაზე რო ვილაპარაკო, მე შეიძლება გადავირიო რა მოკლედ რა. ვიზე უნდა გავწორდეთ. არ არის სწორი მეთოდი, როცა ადამიანს მომენტალურად დაესხმები თავზე და შეურაც ყოფილი და თუ იგრძნობ თავზე, როგორ მაკადრეიგა. ცოტა ეს დამღლელი არის, მაგრამ და ცოტა სხვა თვალით შეხედო, შეგებარალო, შეგეცოდე. მით უმეტეს როცა იცი რომ ცდება ადამიანი
როცა იცი რომ ვერ ერკვევა, გაუგე იმას რააც უხებს, ტანჯული არის რააცა ათასი და შენი საუბარი კიდე შეიძლება უფრო დაამძიმა მისი ისათან მოსმენასაც ხომ მთელი ინტელექტუალური შესაძლებლობები ჭირდება. ისმენს ადამიანი იმ დონეზე, რა დონის ინტელექტუალური მარაგი აქვს. თუ გაქვს ერთი კლასის განათლება, რას მოისმენ ახლა ჩემს საუბარსო და მით უმეტეს პლატონს როგორ წაიკითხავ, თუ გაგებაში არ ახარ, ორი კლასი გაგ დამთავრებ. ახლა პლატონისა და არისტოტელეს ფილოსოფიის გაგება ბევრს არ შეუძლია, ხო? ესე ამას ითხოვს ასეთი წიგნების წაკითხვა და არათუ ფილოსოფიური, ხატულ ლიტერატურასაც ვერ წაიკითხავს ადამიანი, თუ მის ინტელექტი დარჩა რაღაცა პრიმიტიულ ვულგარულ რომანების კითხვით აქ თავი გამოტენილი. ის ვერ წაიკითხავს თომას მანსაც კი. ხო, იმიტომ რომ ის გათვლილი არის მაღალი კვალიფიციური ინტელექტუალური კითხვისათვის. ასევე მუსიკას ვერ მოისმენ კლასიკურს, თუ ეხლა დღედაღამე იმას არღანზე ზიხარი ხარ ჯურის თავზე. და ან რაღაცა სისულელებს უსმენ, რაღაცა დაბალი დონის, რაღაცა დაბალი დონის ფოლკლორს. ვერ მოუსმენ ხო აი მოცარტს და მთელი ლაბარაკი ზედმეტია ხო? იტყვის რა არისო, ჭვიტი ჭვიტად მოგეჩვენება და გაღიზიანდები და შეაგინებ მოცარტს ეს რა არის? იმის მაგრამ თუ ადამიანმა თავისი ყოფიერება ჩაუღრმავდეს და ინტელექტი აიმაღლოს, არ გვეტაკებიან ეგა მოუსმენ ეგაცო და მაინც კარგია რომ ამოუღებ თავიდან ის საწამლავი და მისთვის იქნება კარგი, აღარ იქნება გაღიზიანება. არაფერი არ მეწყინა კაცო რა პირიქით გამიხარ და მისმენ. დიდი მადლობა რაღაც. დადებითი ემოციები ადამიანებს ახარებს. და ნაჩქარები კიდე კრიტიკა არ არის წორე. გაიაზრეთ ხელ ორჯერ გააცივე. უცებ არ იმასაკანა ცხელგულზე. მომენტალ გააცივე, ადამიანებს რო დაწყნარდები, დამშვიდე, მერე გაეცი პასუხი. ხშირად ჩვენ არც უსმენთ ერთმანეთს, ისე ვეტაკები და ვახშობთ. აი ტელევიზორში ესეთი ხალხი შეიკრებება და ერთმანეთს არაცლიან, ეხვეწებიან მაცალე რა, მაცალე დამამთავრებინე, დამამთავრებინე, დამამთავრებინე. სულ ერთმანეთს ეხვეწებიან, დამამთავრებინეო. ერთხმაში ლაპარაკია სულ. ამხრივ, აი დიალოგის საკითხში ქართველი ყველაზე უკულტურო ერია სხვებთან შედარებით რა, შედარებას ვახთან. მოსმენა არის ის ქართველმა რა. არ არსებობს მოუსმინოს, იცი? აი უცნა ჩაეკვეხოს, მაინც უნდა გააწყვეტინოს, უნდა უყიროს. არ უსმენს ის არა, ის ფიქრობს რა უთხრა ამას. საუბარი უნდა აგო ის რას იძახის, გაიაზრო და მე გაცე პასუხი. არ მოგესმენია ის ლაპარაკობს, ისე კი შენ გინდა ილაპარაკო. ფაქტურად დიალოგი არ არის საქართველოში, მონოლოგი არის. ჭაჭყანი არის და კაკაფონი არის საუბარში და დამღლელი არის მოსასმენად იცერადონეზე. არაცლიან ადამიანს ლაპარაკი, წავწდებიან, ეს იჭყირიალებენ, ეს ხალები, აცები, მოკლედ რა არის და ამას დაარფეს პოლიტიკური შოუ. ცხოვრებაც შოუთ იქცა, სანახაობად. იმიტომ არის ჩვენი აი ესეთი პრობლემები საქართველოში. არაფერი არ უთქვა იმას საბუდიშო. თავისი აზრი დააფიქსირა. რა არის აქ საბუდიშო? არა, აქ უფლება ადამიანს თავისი ემოციით აზრი დააფიქსირა. რატომ არ იყო შევარაცყოფილი? და გულწრფელად უთხარი. არა, არაფერი არ აქვს საბუდიშო. აზრი გამოთქვი, ეს შენი აღქმა. ახლა შენ რო ეს თქვი, ახლა მეც ვიტყვი რა ჩემსას. ხო, შენ გააქვს უფლება თქვა. ხო, ამ აგდონეზე ხარ და რატო იხდი ბოდიში მე ვერ გავიგე? მე ხომ არ მეთქვია რომ ბოდიში მომიხადე და შეღურაცხყოფა მომაყენა. დედა შენ არ გიგინე არაფერი. შენი განწყობით დააფიქსირე შენი გაჭირვება შენისა და რატომღაც თითქოს ჩამთვალე მე რომ აა შენ იმის მხარეზე ხარ, მე კიდე გაჭირვებული ვარ. გადმოდი რა აქეთ მხარეზე. არავის მხარეზე არ ვარ მე რა. ამ სიმაქსიფცეში ანალიტიკოსი ვარ მთლიანად. ანალიზი ნიშნავს მოცემულობის დაშლას. მერე მოცემულობას როშილი საფუძველი მაინტერესებს რამ წარმოქმნა ეს? მეც კი არ მაინტერესებს საქართველოში ვინ შეიცვლება, რატომ არის ეს მდგომარეობა საქართველოში და ასე სვამს კითხვას მოაზროვნე. აი რატომ არის ის რაც არის საქართველოში და არა ის არჩევნები ჩავატაროთ და ეხლა ეს არ მინდა ოცნება და ნაცები მოიდეს. რა მინდა ეს რა? ერთი კაკა ხო იყო ეგა 9 წელი არ იყო და ეხლა ცეგენი არ არიან? ეხლა ეგ სიმბიოზი არ არის? ქოჩნაცური სიმბიოზია პარლამენტში, გონია ცხრამია. აბა ვინ არიან ეგ? ესეა დაყოფილი. ჩვენი უბედურები ესაა, რომ ვერა და ვერ მოვიშოროთ ეს და რაღაცა დუალიზმი, პოლიტიკური დუალიზმია საქართველოში რა. და ასევე სამგდოლებაში. ერთვლიანობაში ეს ვისამსახურშია. აი ეს ყველაფერი სპობს ქართულ ყოფასა და ცნობიერებას. მთლიანად ანადგურებს რა. და 30 წელიწადია ნაბიჯ-ნაბიჯ ქართული კულტურა და სახელმწიფოება ინგრევა. აი ეროზია აქვს, დაიშლება. ჯერჯერობით გამოსავალი აქედან ნამდვილად არა ჩანს მე რო უყურდები. ყველა ნიუანსს ვაკვირდები მე ხო. მე რო ვიყო რომელიღაც მხარეზე, მე ვიქნები სამხრივად ობიექტური.
ხო, როცა ხარ, ვთქვათ, ნაცების მხარეზე, სამხრივად ობიექტური ვარ. როცა ვარ კოცების მხარეზე, ისევ სამხრივად ობიექტური ვარ. ზოგი ობიექტურიც არ არის სამხრივი, ძალიან სუბიექტურია. მე კიდე არც ერთის მხარეზე და არც მეორე არ მაინტერესებს ესენი კაცო, მე ვიცი რომ ერთიც და მეორეც ეს არის ჭირი საქართველოსი. მთლიანად ჩვენი აი ეს მართვის სისტემა არის მოსახლეობის ჭირი ესა. აი ეს როგორ მოვიშოროთ, როგორ? არჩევნებით ამას ვერ მოიშორებს. არჩევნები უფრო გააღრმავებს კრიზისს. ყოველი არჩევნები ეს კრიზისის გაღრმავებაა. ანუ რა იცვლება არჩევნებით, რომ ძალაუფლებაში სხვა ადამიანი მოდის. მე ეს ადამიანი ვინ არის? აი ვინ არის? რა მსოფლმხედველობა აქვს, რასთან კავშირშია? არავის არ უნდა, რა რწმენა აქვს, რა მოდიხარ და სანთლებითა და შიულაშვილთან დარბიხარ. რა შეიცვლება? საქართველოს არაფერი არ შეიცვლება, იმიტომ რომ მართლმადიდებლობა არის ეს უცვლელი რელიგია, რომელიც ცენტრი არის საქართველოს და მის ირგვლივ ტრელებს ყველაფერი. ეს ხომ ეპიცენტრია, ქართული ყოფიერების ეპიცენტრი არის მართლმადიდებლობა, ეს პრავასლავია, რუსული სიტყვა პრავასლავია, იმიტომ რომ მართლმადიდებლობა მართალის დიდება არის სიტყვა სიტყვით. მართალი ქრისტეა. და როცა შენ მორწმუნე ქრისტიანი ხარ, ადიდებ ქრისტეს. მართალს, ის არის მართალი და გამამართლა. ესე იგი, გამართლებული ამართლებს და ადიდებს იესო ქრისტეს. და სხვა გაუმართლებელ ვერ განადიდებს. ამიტომ უფრო სწორია არამართლმადიდებლობა საქართველოს ბერძნული ორთოდოქსია, პრავასლავია. სწორი შეხედულება ბერძნული ორთოს დოქსას. ხო, შეხედულება დოქსო ორთოს არის წორი გასწორებული ხედვა. ხო. ესეც კი არ არის რუსულში. ორთოდოქსია კი არ არის, რუსულად თარგმნეს პრავასლავია. პრავასლავია ეს ეტიმოლოგია რა არის? ქართულად რო თარგმნოთ, ეს არის უფლება, განდიდება, გამართლება ძალისა და უფლებისა. რომელისა? პოლიტიკური ძალისა. და ყოველთვის ეს რელიგია იყო რომანოების სამსახურში, საქართველოსი ბაგრატიონების სამსახურში, მერე კომუნისტების სამსახურში. ახლა კიდე ოლიგარქებისა და მილიონერების სამსახურში არის. რანაირად არის ეს ქრისტიანული ქრისტეს სამსახურში? რა გვინდა ახლა ეს მითუმეტეს მადლის ეპოქაში რა ჯანდაბად გვინდა მღვდლები? მადლის ეპოქაში შენ და ქრისტე ხართ. ვერდამი ერთსაგართმე სამწმენას გამორიცხულია. რას დავწანწალებ ამ ტაძრებში და სახლები დაუნგურიეს, ხალხს ტაძრები აეშენეს. სახლები აეშენებინათ რა, ტაძარში ამდენი ფული ჩაიყარა და ხალხი გაატყავეს. 5-6 შვილის დედა გუჩაში კოტრიალობს და გამოჭემული არ არის ენა ოფისებში და იქ ეშმაკმა უწვის რასაკეთებენ. და აგერ ახო გამოუფინეს, ზოგი პედოფილი არის და ზოგი კიდე ნაშებიც აყავს იქათა. ყავდეთ ბატონო, ინ ამაძაღლი კაცო, ბუნება ასეთი. უბრალოდ წმინდანობის იარლიკი რო გაიკარე აქათა, მალავ და მალული მასში ხორციელ ცხოვრებას ეწევი. ეას მაიმუნობ. გამოდი და იცხოვრე როგორც. ვინ გაგაკრიტიკებს შენ პირად ცხოვრება? უცნაური კიდე პირად ცხოვრებაზე როცა ლაპარაკობ და რაღაცო გამოფინეს ეს პირადი ცხოვრება და პირადი ცხოვრება როდის გამოფინეს? პირადი ცხოვრება კი არა, ზურგს უკან რას ლაპარაკობ, ის გამოფინეს. რატო ლაპარაკობ ზურგს უკან? ილაპარაკე პირდაპირ და აღარ ჩანაწერები არ მოხდება. თქვენ მაგალითად პირში ეფერებოთ და ზურგს უკან თქვენ გაგინებთ. აი ეს რაც ზურგს უკან მე გინება ჩაიწერეს და გამოიტანეს და მოგასმენეს და გული შეგიწუხდათ რა, ეს ნახე ჩვენზე რას ლაპარაკობს. გუბაზას რო გამოუტანეს რა ბიზნესზე რას იცახდა. ხო და პირადი გვისმენენ. იცი რას გეტყვი? არ მოგისმენენ და თუ მოგისმენენ, რასაც იცახი სახში, ისა თქვი გარეთ. ან დუმილიარჩი. რა გატლიკინებს? ამიტომ რო გამოდიანი პირად ცხოვრებას იწერენ და ეს როგორ ხდება? ნეტა რა გამოიტანეს, აი რა. აი რა გამოფინეს? უდალ შეიძლება პირად ცხოვრება ქონდეს. ტუალეტში არავის კამერა არ დაუდგია და ცოლთან სექსუალურ ურთიერთობა არავის გარეთ არ გამოუტენია. როტლიკინებ რაღაცებს და მე რუსებთან მიდი მოდიხარ, ეს პირადი ცხოვრება არის? ხილებული რო ხარ პედოფილიაში, ეს პირადი ცხოვრება არის? და მოდელ შეიძლება პირადი ცხოვრება ქონდეს? შენ ხომ სულიერი მოღვაწე ხარ? ესე სიამაყით იტყვიან, სასულიერო აიფონ არ ვარ, ეს დეფექტიანი, ეს 60-იანი, ეს დეფექტიანი, ეს ნიკოლოზა ფუჩუაშვილი, ეს დამპალი ესა. აი ამას რა პირადი ცხოვრება აქვს ამ დამპალს ამას? იტყვის ხოლმე, აი მამაძაღლობდა იქ რუსებთან, მიწერა, მოწერა, ჩამოდი, გადაცე, რაღაც ამბები ჭორაობს, აჩვენ საქართველოს ამბები იქმე აქვს. ეს პირადი ცხოვრება არის? და რა არის მე ეს შესაშინებელი თუ პირადი ცხოვრება ჩაიწერე? ჩაიწერეთ ჩემ პირადი ცხოვრება და თქვენი კი რა პრობლემაა? როცა ღმერთზე სწორდება კაცი, მას პირადი ცხოვრება რა. მაინც ღმერთი გიყურებს და ისე ერიმის გეშინია და ღმერთს არ გეშინია? რა დღეში ქოთქოთობდნენ? ჰო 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 ჰო
დაძნებიან ზურგს უკან, ჭოროობენ ერთმანეთზე, გარეთ გამოვლენ ტელევიზორში და აქებენ ერთმანეთს. აი, ამიტომ არის ჩანაწერები. არ იყო გახლეჩილი და აღარ გექნება ჩანაწერები. და ძალიან მარტივად რო ახსნათ, რა მაშფოთებს მე. მაშფოთებს ის, რომ პირისპირ თქვენ გესიყვარულებით ზურგს უკან თქვენზე ვჭორავ. და აი სწორედ ზურგს უკან რაც ვილაპარაკ, ის ჩამიწერეთ თქვენ. იმიტომ არ მენდეთ. ეჭვი ქონდათ, რომ ა ეს ჩემთანაც ერთი მის მოსმენეთ, რას ლაპარაკობს ჩვენზე. ამიტომ ახშფოთი, როგორ გამედეთ, რა ჩაიწერეთ? შენ რატო გამედე და ილაპარაკე ჩემზე ცუდი, როცა პირში მე სიყვარულები. ასე რომ მოსმენები ყოველ ეპოქაშია და ყველგან იყო და ეხლა ტექნიკა უსმენს, თორე ადრე ადამიანები იყო გამოყოფილი ამისთვის, ხო? და უსმენდნენ. დაგზავნილი ქონდათ, ხო, ესეთი ტიპები, აგენტები შეაგზავნინენ და უსმენდნენ კრიმინალურ სამყაროში ყველგან ჩანები. ეხლა აპარატურა აკეთებს ამას. რავა უკვირდათ ისე და აკოთკოთა ინგა გრიგოლია და პირად ცხოვრება და ისე ახლა დიდი სამყავდეს ესაკ და ბესელიას პირადი ცხოვრება კიდე. აი რა პირადი ცხოვრება აქვს ნეტა, არ გადამრიოთ ერთი რა. საზოგადო მოღვაწეს პირადი ცხოვრება არ უნდა ქონდეს. პირადი ცხოვრება აქვს სოციალური პიროვნებას და არა საზოგადო მოღვაწეს. საზოგადო მოღვაწეს სხვებისთვის მოღვაწეობ. შენ აღარა გაქვს პირადი ცხოვრება. შენი ცხოვრება სხვისი ცხოვრებაა. და რა გაქვს დასამალი? ეს არის ჩემი უცვლელი შეხედულება ამ საკითხზე. არანაირი პირადი ცხოვრება არ აქვს საჯარო მოხელეს რა. გარდა ტუალეტში შესვლისა და ფიზიოლოგი ჭამისა და ეგეც კი როჭამ ესეცა ჩვენი ხალხს რა. რასაჭამ და როგორ აჭამ? ღორი ხარ თუ არა? სააკაშვილი რო ღორი ვიჭამ და ყველაფერს, ხო? ყველა რო გასკადებოდა, ეგ ბოლომდე იჯდა და პარსავდა იმას რა, მაგიტას ძოვდა. რა ვაჟი გული აგერეოდათ რა. და ამას ქვია პრეზიდენტი. კუჭი ვერ აგილაგმია. ეს ამანტყოფია რა. 54 წლაც კი არ, 12 წლაც არ არის. ისეთ სისულელეებს იძახთა იქ რო დაჯდა იქ თავგასრიებული ვანო შოუ რაღაც ამანტყოფთან ზის. ეს არის პრეზიდენტი. აი, ადონის მასხრობა, არც მასხრობის ნიჭი აქვს, არაფერს. რა იყო ეს რო ჩავიდე აწყლიდან ამოვიდა ჯერ რა გარეგნობა აქვს? არც სპორტული ტანი აქვს, არაფერი, არც ხუმრობა იცის. რას იშაყირებს თავს ეს პრეზიდენტი? ყველაფერი გადიშოვებულია საქართველოში. აი, გაიაფებული რა. ზიზეს ბოთე კაცი, ლაბრო ეს ბოთე კაცი უნდათ უკან დააბრუნო მთავრობაში. ესე იგი ხალხი მეტის ღირსი არც არის რა. კაცო, უკეთესი მოიყვანოთ, უკეთესი შევცვალოთ ეს რაც არის უკეთესი. ეს ბოთე ხო იყო, რა თქმა უნდა ეს ბოთე. სიბრძნე შეიძინა თუ რა, უფრო და უფრო გამოჭუკდა, ხო ვერ ახედათ? ე ასგავს ნიუ-იორკიდან ნახევრად ეძინა, კუდე ისე დაუყურია. ნახევრად ეს ავანტყოფი არის. და როგორ ხვდება თქომე გულზე ეს კრიტიკა? თითქოს ახლა კოცებსი ძო. ამის კრიტიკა კოცების დაცვა კი არ არის. კოცები და მიშა ჩემთვის ერთ და იგივე კანტორა არის. ეს ერთია რა. აგონია თუ განსხვავებას რო ხედავ მე ძალიან ცდებით. უბრალოდ თუ განსხვავება არ არის, რადგანა მიშა რომ მოვიდეს ისე. აი სადაც განსხვავება უნდა მოვიდეს. რატო გონია რომ ის განსხვავებულია მიშა ამაძე და მოვიდა აყვავებს ქვეყანას. და რომელი მშენებელი იყო მიშა ახლა აგურებით დადიოდა თუ ცემენტით და ლაფატკით დარბოდა იქა? რა აშენა და რა აგური მიიტანა? ქართველი საერთოდ რო ლაპარაკობს, არაფერს არ უკვირდება რა. რო იტყვიან ხოლმე, ნეტა შე რა გაგიკეთებია, საქართველოსთვის აგური დაგიდია? სააკაშვილმა დადო აგური? შენობა აშენა? მე რა მიცხოვრობს იმ შენობაში? მაგან თუ აშენა, იქ შეჭაყარა ჭინკები, თვითონ წავიდა. ჩვენ სატანჯველად დაგვიტოვა ჭინკები. რა აგური დადო და რისი გამკეთებელია სააკაშვილი ცხოვრებაში? ლაფატკა დაუჭერია ამას ხელში. რაო რაგორი მაინც რა არის პრიმიტიული აზროვნება იცი? რა შენა და ივანიშვილმა იმდენი რამე გააკეთა, ესე უცხო მერე მე შიოლაშვილი რო აკეთებს, მთელი საქართველოს ხელით უჭირავს. კერდა ფიქრებულა ტიპი სელაპარაკოს. რა საქართველოს უჭირავს? ბოთეკაცი არის, მთელი ცხოვრება ფუფუნებაში გაატარა, არაფერი ამას არ გაუკეთებია. აკოთა ყველაფერი. ესე იგი ყოველთვის ლაპარაკობს ადამიანები პრიმიტიულები. არიციან აბსტრაქტული აზროვნება მაგათ აქვს, არაფერი არ აქვს და მითუმეტეს მეცინება სააკაშვილმა აგური დაადო რა, რა თითო აგური, რა იცი მირას აშენებს? რა აშენება არის? ამ მე ისიც არ იციან რა არის მშენებლობა. ამათი გაგებით პავლე უსაქმური იყო და ქრისტე. აგურებით ქრისტე არ დარბოდა. არც პავლე დარბოდა კაფჩითა და ლაფატკით. აი ესენი იყვნენ მშენებლები. ამ რა აშენა? რა ასვალტი დააგო და ის კატოკით დარბოდა? მე ეს მთელი სოფლიო ეხმარებოდა ამ ჩემის გადარეკილს ამას, ხო? ფულებს რო გადმომიყრიან, მე მეც ავაშენებ ქალაქს. შენ ფული მომეცი და ყველაფერს აგიშენებთ. და ნახევრად კიდევ რამდენი ფული მოტეხა ამაზე მელაპარაკე? აი რამდენი მოტეხა? რო დააგო ერთი ასფალტი, იქიდან ფული რამდენი მოტეხეს მათმა კანტორამ? აბა ამდენი ხანია ბიჭო ამ ტელევიზიას აფინანსებენ და რანაირად როგორ კაცო ამ ხელა შესანახი არ ამ ხელა ხელფასებით? ეს ფული საიდან აქვს ამათ? საიდან?
იყვნენ 9 წელიწადი გაატყავეს მოსახლეობა და აღარ ოპოზიციაში ძალიან მაგარი ფულები აქვს. აბა ახლა ოპოზიციონერებს ფული რა ქონდეს, ვერც არჩევნებს ჩაატარებს და ოპოზიციური 4-5 ტელევიზია, იცით რა როგორი შესანახია? რა ფულით არის ამის შენახვა? აი აი კეჟერაშვილის ფულები საიდან აქვს? რომ გასულია გარეთ და აფინანსებს ეს ფორმულაზე იმას თავის ისრუარი. ტვინის არეცხი ეს მანქანები რო დატოვა. და აი ესეთი რომ დაუფიქრებდათ, იცით რა თქვენ ნეტა რა გაგიკეთებიათ, აი მე რა გამიკეთებია რეზო ვაქრაძე. ამას ხო შენ ხო აგურებით დარბოდი. იტყვიან ხოლმე რაღაც სისულეს და შენ რა გაგიკეთებია ფიზიკურად, მაინტერესებს. ჩემს ავიდე ვირივით მუშაობდი 12 წელს ასაკში. აგარ გამოხტება ტიპი და ისეთ ფრაზებს იტყვის დაზეპირებულს, გაუაზრებელს და რაღაცა გაცვეთილს. თითო აგური მივიტანოთ, თითო აგური. აღარ არის აგურების დრო. ასე რომ სააკაშვილიც უსაქმური იყო და უსაქმურობა საქართველოს რო სპობს და კლავს. ამშენებლები მან დამყავს კიდე თი მშენებ თავის კუკუჭისთვის აშენებენ ტაძრების მშენებლობა, მშენებლობა და მაგის დაფინანსება ხალხს მოაკლო ისა და ტაძრებს აშენებს შეკ ტარზა ყო შენა. ტაძარი შეეული არის და აშენე რა ფიზიკურად საჭმელი მეც ხალხს რათმე ტაძრები. ტაძარი არის თელ დედამიწა და თელი ცა. და ამ ტაძრებში კიდე აკოთებული მღვდლები რო დამისვი აქ არ მოოქრული და მოოჭული მეები. ვერ გაძღნენ ეს ტარზაღლები რა ამ ცხოვრებით. და მოსახლეობა კიდე ბოთესავით უყურებს და ამინ დაბღავიან ეს სულელები. ხო არ გააჩენ შვილს თუ არ არის იმის мама. ეს ეხლა არის ვითომ ლიბერალური, მაგრამ რა? არაფერი, ერთ-ერთი შვილი ყავს ყველას, ქმრები არა ყავთ, თორე შვილები ყავთ, ხო? მე ჟურნალისტებს და ეს პიანპარალი რელიგიაც რო გვაქვს, მაგის ბრალიც არის, იმიტომ რომ მეც ადამიანს ქრისტე და თვითონ გადაწყვეტოს რა ეგ პრობლემა რა. პირიქით, დაასაჭურისა ჩვენმა რელიგიამ ჩვენი ბიჭები. ხო, მასტურბაციაზე გადაიყვანა ეს ბერები რა არის? ეს უსაქმურები ესენი. ადი რა გალი მოიყვანე ერთი იქა და რაღაცა თოხი გაიმასაკენი და სამი შვილი გააჩინე რა. შემოგვესება აგერ ჩინელები და ჩვენ ტერიტორიაზე ეგენი გამრავლებდებიან. იმიტომ რომ თავის ტერიტორია უკვე ვეღარ იტევს. მოგვესებიან ინდოელები, ჩინელები. მაგათთან ეს პრობლემა კი არ არის. მაგათი ქალები ესე კი არ არიან. ეს ჩვენი კულტურა არის სხვა. ამას უნდა ანალიზება, წინსვლა, ისე რომ აღვირახსნილობაში არ შევიდე და ერე არ გათახსირდეს და მთლიანად არ დააბადდეს. და ახლა ყველაფერზე გამოვეკიდოთ ხალხს და ბავშვი რატო გააჩინე და უიშენი ასე, უიშენი ისე. რატო მე მაგისა დავატირე და რატო უნდა მივიყვანოთ ხალხი იმ მდგომარეობაში თავი ჩამოიშოს, როგორც იმ ნაწარმოებში არის ქრისტინე. დედამის მაგის ამოხადა რა სული რა. ლიტერატურაში ხო არის ეგა. ვეღარ მოითმინა ხალხმა. არა და ხეზე ჩამოეკიდა რა. რატო ეს ბოშე? რატომ უნდა მივიყვანოთ გაცა ახალისე რა? ვერა აწყო, მოატყო იმ ვიგინდარამ ხო? იმ იასონმა. სამაგეროდ ბავშვი გაჩნდა. ხო შემოვიდა ამ გზით ერთი რა. ავა არ წაგიყვანა ცოლად არავინდა. არა, მოგოლ ძანის არის რა, ბევრი სამუშაოები არის ჩვენთან და თითო-თითო შვილი ეს ყველას უნდა როგორც რაღაცა ძეგლი. და სხვადან არჩენი არა რა, გამურიცხულია. აი ამაზე არ მუშაობს და რელიგიაც ისეთი გვაქვს, რელიგიის თანახმად არასოდეს არ გამრავლდები ჩვენ, გამურიცხულია. ეს ჯოჯო რაღაცა გაერთიანება არის, ეს არაფერი ქრისტიანული ამას არ ცხია. ეს არის ბანდა, არის აჩახთა საკრებულო არის ეს რაღაცა, პოლიტიკური რელიგიური ორგანიზაცია, რომელიც ახორციელებს სულ სხვა ახორციელო მოგდლები არიან, რომ გამოდიან სასულიერო. რამდენჯერაც გამოვიდა ეს ნიკოლოზ ფუჩვაშვილი. ერთი სიტყვა არ უთქვია ბიბლიაზე რა. ტელევიზორში ხარ ღედაღამე და რატო არიყენებ ტრიბუნას ღმერთის საქადაგებლად? გადასარევია, ნუ. მარტო წვერებით მიხვდები და ფორმით რომ ეს ვიღაცა რაღაცა ყიური ორგანიზაციის წევრია. ისე მისი ლექსიკონია რო გაკრიჭო და კოსტუმი ჩააცო, არაფრით თავგანსხვავდება ღარიბაშვილის ლექსიკონისაგან. ესე იგი სეკულარიზმისაგან რა. დააკვირდით ამას და მოусმინეთ განსაკუთრებით მოგდოლები. არაფერს თქვენ ბიბლიიდან, ქრისტიანობაზე, თეოლოგიაზე ვერ მოისმენთ. და რა თქვენი ეს უსაქმურობის კერა რა, რატო დავაშინეთ მოსახლეობა ასე? რატო გამოვათაყვანეთ ეს ხალხი ასე? ცოდვა არ არის? არ ეცოდებათ ჩვენი ქალები? და ეს აწყლები გადიან და სხვებთან სხვაგანაჩენენ შვილებს, ხო? კარგი იყო თქავსად, კი, გაგიჭირდა რაღაცა. მანდ ახლა ეკონომიკური მდგომარეობაც არის, უჭირს იმას გამიგეთ. ეგ არის ხაზგასმული. ეგნატე ნინოშვილის მოთხრობები, მიტომ დაბრუნდა საბჭოთა კავშირში, რო ასწავლიდნენ. თავის დროზე იყო სკოლაში, მე ამოიღეს. ეჩვენებინათ, რომ რა ცუდი ცხოვრება იყო რუსეთის იმპერიაში, ქართველები რო დღეში იყო და გაემართლებინათ საბჭოთა ცხოვრების კეთილდღეობა. ქრისტინე ესე იგი მოატყუა თავადმა, მაღალი მისტრის წარმომადგენელი რო არის, ეს გლეხის გოგონა ლამაზია, გამოიყენა, მოატყუა
და აორსულა და მოტყდა, წავიდა, დაიმალა. და ამ დედას კიდე ის აწუხებს, რომ ჯერ ერთი სირცხვილი საზოგადოებაში, ხო? გაუპატურება თითოლება ეს, რატომღაც ბუნებრივი აქტი რატომ არის გაუპატურება ჩემამდე არ დადეს. რანაირად გასაუპატურებელი სასქესო ორგანო გაგუჩინა ღმერთმა? რატო ეს არის ჩვეულებრივი აქტია კაცსა და კაცს შორის? უბრალოდ არის კანონიერი და არაკანონიერში რომ მოექცევი უფრო ადვილად ცხოვრობ, ვიდრე არაკანონიერში. თან სოციუმისაც ითვალისწინებ, მაგრამ გაუპატიურება ეს არ არის. ქართული ტერმინი რაღაცა უცნაური არის. ძალადობა, რომელიც სიუხეშია, ეს არის როაშინებს ადამიანს და ბოლმერეც რო კლავ. აი ამ ხორციელი დაკმაყოფილების შედეგად კლავ ქალს. ეს არის საშინელება, ნუ. მაგრამ ურთიერთობა ხა ქრისტინემ რაც გააკეთა იასონთან. იასონი რომელიც არის აზნაურის შვილი და მოეწონა რა ლამაზი ქალი ესე აღწერილი და გაიტყუა ტყეში მიხვდებიან პაი გახარებულია ბედნიერია მოატყუა ქალი აგიყვან ეს ბრიყვი შეცდა არ არის არაფერი არ ჩასახვის საწინააღმდეგო არაფერი და ეხლა იმეებითაც პრეზერვატივებითაც ხوار იქნებოდა ეს კაცი ხა ხო ტყეში ბუჩქებში და იკმაყოფილა თავისა მოტყდა და წავიდა არა უნდა დაიკმაყოფილო ერთი მისვლით ქალმა რომ არაფერი არის ეს ხო არ არსებობს ეს პრობლემა ისეთი რადიკალური უხეში ფორმით არ უნდა დავძლოთ როგორც სააკაშვილმა შემოაგდო რა ეს გათახსირება არის. ამას უნდა ჩვეულებრივ რაღაც სხვა რაღაცა ჭირდება. ყველაზე მეტად ქრისტიანობა ჭირდება. ყველაზე მეტად ქრისტე ღმერთი, რომ მისი შექმნილი ხარ. მისი თვალებით ყველაფერს რო დაინახავ, აი ეს არის შენი ჩარჩო. მორჩა რა და აღარ დაესხმები თავზე ადამიანს, ხო? მაგრამ ეს ქრისტიანი ახლა გახარებულიყო ძროხას მიდენი და მოდენი და დედამისე გავიდო და გამიდო და უცებ მუზელი ეძდება. ხო, ეს ქრები ქალი არის, ეს აყავს ქრისტიანის სახში გაწამებული ოჯახი, ძლივს უკვებავენ თავს და ბავშვის გაჩენა წარმოიდგინეთ რა პირველი ეკონომიკურად დაატყდა თავს. საშინელებაა, ხო? თან мама არა, თავი მოიჭრა საზოგადოებაში. და ეს ხო შეწუხებულია ორმხრივად, მოატყუა იმ ტიპმა. ყველანაირად ცუდად არის. არ გინდა ამას გაუძლოს ტიპმა? და აიძულებს, ესე იგი, საზოგადოება დედას და დედა შვილს რომ თავი ჩამოიხჩოს. და გაბედნიერდა რა. ეს არ არის საშინელება. ხო, ეს უკვე მაღალი შეგნება, მაღალი კულტურა ქრისტიანობა არის. ამ დროს თვითონ აი ოხრათ აქვს ყველაფერი რა. ბიუჯეტიდან ამოიღებენ, სახს წაიღებენ. შენ მოგაკლებენ. იმ ბიუჯეტი ყველასია. მაგრამ ეგ ბიუჯეტი მთავრობის არის. შენ აფეს არ გაძლებენ. იქით მღდელი ჩაყობს თავხელებს წაიღებენ. და აი ესეთი ბიუროკრატიული რელიგიური ორგანიზაციაც აიფუყა. არ დავისიეთ თავზე ეს სტილი, ტილიანები და ეხლა ესე ფარული ჩანაწერები გავრცელდა და თურმე, უი, გაუკვირდა პედოფილები. რა გაგიკვირდა ეს დალუცილო? რა გაგიკვირდა ესა? რო შეყარე ეს მუტროკ-მუტროკ ბიჭი ბერებად და აჰ თქმა დაადებინე, ქალთან არ უნდა იყოს და იმასთან არ უნდა იყოს. სხვა და აბსურდეს, მაგრამ ქალთან არ არის, კაცთან არის. რა პრობლემაა ეგა? არ დაურღვევი ეგა? რა წესები არის ეგა? რა ადგინე აი 18-20 წლის ხალხი ბერებად რო შემირეკა იქა რა. წადე რა ცხოვრება ეწია რა რაღაცას რა. სანამ ერი არ მივა იმ დონემდე რომ გავაუქმოთ ეს ინსტიტუტები, არ გჭირდება ბერითხები, არ გჭირდება მღვდლები, არ გჭირდება მამაობები. ეს მართლაც არ გჭირდება, როცა ჩვენ ქრისტიანად ვაცლობ. არ გჭირდება ესენი. ამ პატარა ერთს არ გჭირდება ეს 5000 მღვდელი და 2000 ტაძარი. არ გჭირდება ეს, არა. არ არის ამის საჭიროება ნამდვილად გეუბნებით. ხა თელი აი თელი ბიბი თუ აი პასუხისგებლობით თუ არა და რა აგერ არის ღმერთი და მომიწიოს რაც მოსაწევია. არ გჭირდება ეს ვიგინდარები. სულ ყველა ვიგინდა რა თითქმის რა. და გულზე რო ხვდებათ და გარდა მასი ოჯახის წევრებისა, რასაუბრთ ეს ოჯახის წევრები ფოფუნებაში ცხოვრობენ ამ მოდელების გადამკიდე. მაღალი ჩინოსნებიც რო არიან იერარქიის მაღალი მასე, აი კომურდოსა და იმისის აი პარქის აი ხო და რაზგავს, ტყის ტყიდან გამოარდენილი და თვით არის რა. და პატარებავში დრო ხარე აიფონი მანქანაზე დადის და გვეწუწუნებ აქ დაძველდა და იქით აქი და დაადიხარ თორედ ახალი ახმა მიგაქ მოგაქ და ევანგელიზაციას ეწევეს პარძაღლი. მკვტრებს იმაშვება რა იქა, მე მივან მკვტრებს და ქელეხ შეჭამს, გასკდება, მე აცხამს, მოასხამს წყალს და გონია და ჩამოიდებს სამასლარს და წამოვა იქიდან. და კარგია თუ გამოფხიზდებიან ეს ერი იქნებ გამოფხიზდეს ერი და ეს აი რომ გამოყარეს ესეც კარგი. გაიგონ ბოლოს და ბოლოს რა. ესენი ვინ არიან? ეს ვიგინდარები ესენი. ყაჩახთა საყრებულო ხო? აი ეს ისედაც გატყავებული არის. რა შემაკად გვინდოდა ეს უსაქმურები? რა ვინ დაგწებლა ესე ამის დედაოტე? რა ჯანდაბა არის ეს ა? ანუ ამის რაღაც გარკვეული ესენი ანალიზები მოვახდენ ჩვენ რა არის, როგორ ისემ სახურება ესა რა. და აგრეთვე ეს პატრიარქი, თან სიტყვა სამარცხვინო პატრიარქი. სამარცხვინოა ხალხო,
უწმინდესი და უნეტარესი, აი სამარცხინოა რა. ეს არის კრახელობა თეოლოგიურად. ამას მოყვება ერის განადგურება და ხომ ნადგურდებით. ავიღოთ ხელი ამ სისულელებზე, დისტანცირება მოახდინოთ სამღვდელოებიდან. არ გვინდა ეს ყვავები, არ გვინდა, დაფჭავიან. ტელევიზიას იყენებს მღვდელი არა ევანგელიზაციისთვის, იმიტომ რომ მღვდელი და ევანგელიზაცია არის ვირდაყურებიანი ქუდი. ლაპარაკობენ თავიანთ იმაზე ცხოვრებაზე და რაღაცა ბოდვებზე რა. ეს მაინც ნიკოლოზამ ყოველას გადაუჯოკა რა. ტელევიზიაში დარბის და ერთი სიტყვა არ ვთქვი ბიბლია. აი ერთი სიტყვა რა ხარ, რომ რაღაცა გამოიყენოს, რაღაცა ეს ტრიბუნა საქადაგებლად, რაღაცა ღმერთზეილად, თეოლოგიური. ბნელი. მაგარი ტოლო არის ისე რა. არ შემდგარი ქიმიკოსია თუ რაღაცა. სადგამოს 61-იანია, 60 წლის კაცია, 61-ს გახდება. ეს იცით რატო გავუსვი ხაზე ამას? კოლაფსი რომ მოხდა 30 წელსა იყო. ესე ხო გადაიწყო და აი ეს უშრობის კომიტეტის ხარულების ქვეშ იყო ეგ ორგანიზაცია. ამიტომ ამას როგორ ენდობით თქვენ მასეთი 60-იანი, 70-იანელები და 50-იანელები მღვდელს როგორ ენდობით ჩემთვის გაუგებარია რა. და მთლიანად მართლმადებლობას რატო ენდობით, რომელიც ესე პრავოსლავია. რუსული ნარატივით რო სარგებლობს და პოლიტიკური ორგანიზაცია, რომელიც აგენტურულ სამუშაოებს ეწევა საქართველოში. აი მას როდის გაიგებს ერი, როდის მოვაეგდრო რომ გაგვიხარდეს. ახლა უბრალოდ არის სიბინძურეს გამოფენა რა და უი მე ცუდი მღვდლები, კარგი მღვდლები, გავწმინდოთ ეკლესიაში. ნათელაშვილი დებილი. ნათელაშვილი იმდენად დებილია რომ ეკლესია თვითონ ცნება ამის სინონიმი, სიწმინდე და ეკლესია სინონიმური ცლებებია. გავწმინდოთ ეკლესია, ამ დებილმა ისეც არის რომ ეკლესია არ არის, ისე აი მანდრო არის საქართველოში. ეკლესია არის ცოცხალ ადამიან, დაბადებულ ადამიანთა ერთიანობა და მისი თავკაცი და მისი შემქმნელი არის იესო ქრისტე. სად არის მანდ ეს დაბადებული მღვდლები და სად არის იესო ქრისტე? და რას წმინდავს მე ვერ გავიგე რა და თითქოს აი გამოყაროს ბენზური მღვდლები და შეყაროს პატიოსნები, ასევე მთავრობაში გამოყაროს კორუმპირებული შეყარები. ესეთი რამე ხო წყლის ნაყვა არის. თავიდან რო შედიან კი არ ბენზურდებიან. თვითონ ეს იდეა არის არასწორი. აი ნათელეში გამოდე, გავწმინდოთ ისა რა, ერთი რუის ურბნის ამოუჩემებიათ ეს რუის ურბნისი და ერთი თქვენი რა. რუის ურბნისი არა ფეხები. მართლმადიდებლობა საჭიროება არ წარმოადგენს საქართველოში, ეს არ არის ქართული კულტურის წიაღიდან გამოსული. ქართული კულტურის და წარმართობაა. ეს არის ევანგელიზაციის ცენტრი იყო იერუსალიმი. იქიდან წამოვიდა ეგა და თუ ამას შენ მოირიგებ, შენ იმაზე დედაგვეტირება. ეს არ გვინდა ეს პრავოსლავია რა. ქართული პრავოსლავია ჩვენ არ გვჭირდება, რომელიც ადიდებს ნებისმიერ მთავრობას, რომელიც ყოველთვის მასთან ან შემრიგებულ რიმაშია, ან დაქვემდებარებაშია და ორივე ერთად ტყავს საძრობს მოსახლეობას. რა გვინდა ეს პრავოსლავია? რაში გამოგადგათ? აი ხო იყავით ზოგიერთ მასთან. აი რაში გამოგადგათ ცხოვრებაში? აი ინტელექტში, სულში თუ რა სიტყვებ თავ ახსარება ჩაატარე. ჩააბარე ვიღაცა ბოთე პედოფილს რო ახსარებას აბარებ. ეს მკრეხელობა არ არის? იცი ვინ არის? რა გვინდა ახსარები ჩააბარება? აგერ არის იესო ქრისტე? ცირო ბოლოს დღეები ძალიან ისეთი დატვირთით მუშაობენ და ორი კვირა რომ მოვიდე ხლა ამოყარეს და გამოყარეს ისინი ჩანაწერები, ფარული ჩანაწერები. ავთენტიკურობას ამოწმენო, კი არ გადავარია იმას. ხო, არა, ეს კი იყო ერთმაც, მეორემაც. ხო, დავა შედავცილო რაზეა ლაპარაკი, ხო? კარგია, კარგია, ნახე, ღმერთი აკეთებს ამას, მაგრამ იქნებ ვინმეს თავი გაუნათეს. ამას ვიძახი სულ, აგერ ამდენი წელია უკვე. ეს ორგანიზაცია მას მე რაც კოლაფსი მოხდა, ჩვენ არ გვჭირდებოდა. კოლაფსამდე ეს ემსახურებოდა საბჭოთა კავშირს. საბჭოთა მოდელები იყვნენ, მათ გერბოკა გაკეთებული და გააკეთსალურად ყავდა და ესეთი ტიპები, რომ თუ რამე გამოიგიტან გარეთ რაღაცეებს. ხო და დაინგრა საბჭოთა კავშირი, ამა ფუნქცია დაკარგა. და რატო დავიტოვეთ ისევ ეს საბჭოური რაღაცით ეს მოდელები და უფრო მეტად გავაფუეთ? აი რა გვინდა ესა? ერთ დიდ რაღაცა ქარხანათ რო ვაქციეთ ეგა და ჭედავსაც ჭედავს ამ ხატებს. რა სახელწოდების ხატია? მოკლედ ერთი ენციკლოპედია უნდა გამოუშვათ ხატების. რამდენი დასახელების ხატია? თუ მომიძებნეთ ერთი და ნახეთ, რამდენი დასახელების არის უკვე საქართველოსში ბოლო 10 წელიწადია. და რამდენი კიდე ჩაშვებულია და გამოვა. აგერ კოვიდის რაღაცა იმაში, ხო, ყველა მოვლენას ხატები მოყვება, რო იცოდეთ. ამ კოვიდთან დაკავშირებით კიდე ხატი გამოიჭედა. რას ათაყვანებენ ამ ხალხს და რატო თაყვანდები კუტა? აი ნებისმიერ ქართულ რატო თაყვანდები? ის კაი გამოთაყვანებული ვარ, ძალით მეგათრია ეგა. რა არის ამისთან შენ თავში ესე რომ შეშინებული ხარ? რა მორწმუნე ხარ ამისთან რომ გაგებაში არ ხარ?
დებილი მორწმუნე შეიძლება დარჩეთ კაცო. როცა გვაქვს წიგნი, აიღეთ, აიგეთ, დალოცულო რა წიგნი რა. რას გასავლის მგვდელი რა მე რა ახლა მიდიხარ რაღაცა რჩევებზე, ფსიქოლოგი მაინც იყოს, ფილოსოფი, დებილ დებილთან სიარული აზრე, დებილთან. გაბანდულთან, ჭუჭყიანთან, ბინძურთან და რა ვიცი, რო შეხედათ ნახევარზე მეტი აკოთებული მგვდელია. გაუხმა თავი სააკაშვილს რომ მოვიდა ეს კვდარძაღლი, რატომ არის ეს კვდარძაღლი, ცით? მე მან დააფინანსა სამღვდელოება, ეს აკოთებული ესა. და იმ ქალს კიდე დამიწყვა აგურები ააშენა, ააშენა კი ტაძრები. შეყარეს ხარახურა ხალხი იქა. და იგივე ბიზინა და ესენი, ეს ანთლებით. ხო მაგათი ის არის ეგა, გაფუებული. რა გვინოთ ეს? პრავოსლავი რომელიც კომუნისტებს ემსახურებოდა, რამე შეიცვალა, რეფორმაცია განიცადა თუ რა? აი რა განიცადა? და რამდენი ფული გადაუსხამდა ხოლმე 50 მილიონოს? ჰა და გაფოფინდნენ და თავი აიგდეს და რა დღეში არიან, იგინებიან, ილანძღებიან, დერებს იძახიან. ეს აკოთებულები ესენი. ამიტომ სააკაშვილი მარტო რატო არის ცით ყავგასაძორები? აი სტაძერები და დღესაც რომ ამით ტრაბახობს რომ ეკლესიები ავაშენეს, დამპალი ესა რა. რამე ესმოდეს ამ საკითხში, ან თეოლოგი იყოს, ან ქრისტიანი იყოს, ეს აკოთებული ეს კაკებს ნაბიჭვარი ესა. და ესეც კიდე ორგანიზაცია სააკაშვილის დაბრუნების ის შევქონათ ეს პრასტიტუტკა რო არის ეს დაკოჩარკვიანი ეს პრასტიტუტკა ესა რა. ეს კი რა გასულ ყველა მივაყოლოთ სააკაშვილს ვინც ასეთი არის და მივაყოლოთ ეს მღვდლები რა. ემიგრაციაში გავუშვათ ეს აკოთებული ხალხი. ჯანდა ბატონო ქართველი მუქთამჭამელები. რა დგინდათ? რა თავს იტყუებთ აქ რა თქვენ მკვდარს 64-ში გავუშვებენ? ცოცხლებისთვის ესენი არ არიან და მკვდრებისთვის მეთუმეტეს. ვერ მივიდა რა ხა ვერცერთი პოლიტიკური ლიდერი ვერ მივიდა იქამდე რომ ეგ დასვა საკითხი. ეს ჩვენ არ გვჭირდება. სახელმწიფო დონეზე ვიძახებ. თუ ვინმეს უნდა მართმედებლო იყოს მართმედებელი შენთვის ეგდე. როგორც არის ქვის თაყვანის ცემელი კრიშნაისტრა, მაგრამ აი ესე რომ აი ესე დონეზე ასული და ეროვნება და ჩვენი ქართული ტრადიციებია, мама პაპები და ჩვენი ეკლესია და წმინდანები და აი ეს სახელმწიფო დონეზე რო არის. რა ჯერება თქვენთან ეს არა? რა ხეირი გვაქვს ამითი? აი 30 წელიწადია, ბჭო, ის საკომუნისტები რაღაცას მაინც აკეთებდნენ. ამება რა გააკეთეს, მაინტერესებს. ხატების ჭედვის გარდა რამე გააკეთეს? გამოთაყვანება გვინდოდა ხალხი, კომუნისტებმა ხო გამოგვათაყვანეს. აი ამე არ დაამატეს კიდე. ისინი ათეისტურად გვათაყვანებდნენ, ესენი რელიგიურად გვათაყვანებდნენ. და არის ეს გამოთაყვანებული ხალხი და გამოთაყვანებული ხალხი არჩევნებში მონაწილეობს. უნდათ ცხოვრების შეცვლა გამორიცხულია რა. არაფერს იცვლებ. უკეთესობისკენ არაფერს იცვლებ. ვინა გადახედეთ ვინა ვინ მონაწილეობს ნახე. ქუთაისის მე რა ხატია დეკანოი ზე სააკაშვილის რძალ. ვერ გავწდით რამ კომკავშირლებს რა. რა გახთა ბიჭო ეს ძველ ეს ხალხი რატომ დაირჩიოთ მე ვერ გავიგე რა. და როგორ გავერთიანოთ ხალხი რომ საერთოდ იცი რა არის წადი თქვენი არჩევნები და თქვენი სულყელაფერი კიდე რა. აი გადახედე, აი ყველა სიას გადახედე ვინ არის? ბიჭო, რა ჩამოარიგეს ესა ჩურჩხელები ვით ესე ბარახლო ხალხი? და გაუთვლა ტელევიზორში ესენი ლაპარაკობენ. მოსახლეობას უძღაფავს. და როგორ ატყუებენ, იცი? აი ახლა გავისტუმრებთ ამ თავრობას. რას გაისტუმრებ? გიჟი ხომ არ ხარ, დაფიქრდი რა. რეებს ბოდავ. რა, ესეთი ბნელი არის ხალხი. თუ ქართველი ესეთი ბნელი არის, სხვა არის. ვინ უნდა გაისტუმრონ? რა უნდა გაისტუმრონ? რას აპირებენ? რევოლუციას აპირებენ. გიჟი ხომ არ ხარ? რას ბოტავ? დაამთავრდა ერთი წელი გავიდა და შედგა პარლამენტი ლეგიტიმური, ის აქვს უკვე მაგას შინაარსი. ატარებს ადგილობრივ არჩევნებზე მორიგს, იმიტომ რომ გავიდა წლები. 4 წელი გავიდა და უკვე დაამთავრდა. მონაწილეობს მათ ორი ძირითადი პარტია, ქოცები, ნაცები. დანარჩენების ადგილი თუ შეტენიან 1-2 ამას, დანარჩენები გარიდარჩებ ახლა. სუტყვილა თამაშობენ, მათ არჩევნებში მონაწილეობა სუტყვილა იღებს პატრიოტთა ალიანსი, ლეიბორისტები, ესენი სუტყვილა მონაწილეობენ. მან ძირითადად დაკომპლექტდება კოცნაცებით. უფრო მეტად კოცები, მერე იქნება ნაცები. ან ნაცები, ან მერე კოცები. პირველ ადგილს ესენი ნაწილებენ. გირშე და ალეკო ელისაშვილი, კუნფეხი გამოყო პენალტი. ესეც რაღაცა ავანტყოფი ინიციატივა შემოვიდა პარლამენტში და რაღაცა ხომ უნდა გაიკეთებინა ამას და იოსელიანთან ზოგრატა და ბაგრატა დაჯდა იქა და დაქცეული საქართველოს ბეჭები შეუშვირა. იფიქრეს, იფიქრეს და რაღაცა ხომ უნდა ინიციატივა გამოიჩინეს. წარადგენეს ინიციატივად გამოვიდნენ რომ საქართველოსში მძღოლები, ნასვამი მძღოლი პირველ ეტაპზე ჯარიმდება, მეორეზე თუ დავიჭირეთ ნასვამი 5-დან 15 წლამდე ციხე. პატიმრობა. იშ! თურმე მიაგნო ევრიკა.
ჩვენ ვიხოცებით მანქანებით რეებს ბოდავს. ეს არის ხლა ისა კიდე ამ საცუდა ხალხს კიდე ეს უნდა. შენ ის მითხარი რატო სვამს ადამიანები, რატო? სიხარულის გამო? და პარლამენტის წევრი რო დათურება იმაზე, იმას დაიჭერ შენ? ა მღვდელი რო თრალი იქნება, მაგას დაიჭერს ახლა ელისაშვილი? მღვდლები? ისე ხალხს თავის გაძვრობა რა, ეს კეთილძაღლი ესა. მღვდელზე იმუშავებს ეკანონები? არა. დეპუტატზე იმუშავებს ეკანონები? არა. ამიტომ რა არის ახლა ეს? რა მოჩვენებითი ვითომ რამე გააკეთა რა ეს კოდალამ. ა რეზო ამაში ნათლია მაგისი. თურელეთის კოდალა. შევიდა იქა და არის ტკბილა და შაბათქვი ეს ლაშქრობებზე დადის. ხო და არ ადგილობრივი არჩევნებიდან მონაწილეობს ახლა ხო ფონი უნდა შეუქმნა. ხო და აი საკრებულოებში იმას იქნებ პარტიის კოტა გაიზარდოს და აქედან ცოტა დაფინანსებაც გაიზარდოს. ამას არა უდგა გვერდები რა და ახლა საქართველოს არ ინგრევა? რა თხეში იყო ნოემბერში, გაყალდა, გამოყალდა, მერე შევიდა ტკბილა დაჯდა და გაправება დაიწყო. მერე ვინც იქ შევიდა ქოქოლა დააყარა. თქვენ ხაზე შემოდიხართ აქაო? როგორ აღარ მარტო შენ გინდა იქ სკამზეჯდომა? ყველას აქვს უკანალი. ხო, ახლა ყველა ერთად მონაწილეობენ. არჩევნებს და ხალხს ატყუებენ. ეს არჩევნები გადამწყვეტი იქნებაო. ვერ გამოიმარჯოს ოცნებაო, ვერ მეახცევს იმ 43-ს და ეს დავანიშნინებთ არჩევნებს. აგერ მე და აგერ თქვენ. ერთი ნახავ რა ოქროს ბიჭები ყვანან, ეს ყიურყიური ბიჭები, ედლები და მაიმუნები. რო დაანიშნებ არჩევნებს, ვინ მოვა იქ? ალიკოლისაშვილი? გირჩი? ეს დებილი სააკაშვილი, რომელიც სირეგვენე და სიდებილე მასშტაბებს უკვე ვეღარ ითვლის. მოусმინეთ ბოლოს, გამოშტერდა კაცი რა. რეები გაითამაშათ ვანოს შოუში, მასხარის როლში იყო ეს იდიოტი ესა. და აღადავებს ამ ახალგაზრდა ბიჭებს იქაი გა პოსტები თუ ბიზინატივი რო არის. აი რა ტანი ამას არ უბარგა, თავი ამას არ უბარგა, ტიგრან გულოიანია სუთა. არ ნამუსიც არ აქვს რა კაც რა და აი რა გამკვირვებია იცი? აი ნიშისტი რატო უნდა იყოს რა? რა არის ესა რამე ფული მოგცათ, ურთხეული არის, ქარიზმა აქვს. აი ჯერ რატო უნდა იყოს ზვიადისტი? რატო უნდა იყოს ზვიადისტი? არ მესმის, ნუ. ესეთი დაბალი დონის როგორ არის ადამიანი? იდენტიფიკაციის უნარი თუ აქვს ადამიანს? ბიჭო, ქრისტესაც რატო არ ახდენს ადამიანები იდენტიფიცირებას? რატო უნდა იყოს ნიშისტი? მე ვერ გავიგე რა. აი არ მესმის, ნუ. რა სიტყვა პასუხი მოუდის გზიანი? გამიგეთ. ზეჭაბუკია რო შეხედავ. ხო, თუ ორატორია ციცერონის ის არის ესა შვილობილი? და რა ჯანდაბადგინა კაცი, რომელიც 10 წელიწადი პრეზიდენტი იყო, თავზე გაგაფსამდა და იხმარა ყველა ციხეში მაგათი სიტყვებით და მერე გაგაუშვით. აი ხა რატო უნდა დაბრუნდეს რა ეს? დასაკოდათ მოდის იმ ხალხის, ვინც ციხეში ხმარობდა ვიღაცებს, უნდა დაკოდოს? თუ თვითონ არის კასტრირებული და დარწმუნებული ხა თუ ეგ ჩამოვა მანდ და ბიზნეს ჩაულაგებს ჩემოთანს, დასვამს იმაზე თვითონებს და გაუშვებს. დარწმუნებული ხარ? თუ იქიდან გიორგი სააკაძის ავიდეთ საფრანგეთიდან, სულ იმას წამოიყვანს მთელი გაეროს თანამშრომლებს და მთელი აი ეს ევრო საბჭოს დეპუტატებს წამოიყვანს მან და მე რა არ ექვემდებარება ეგ და დაპატიმრებას? წესით რო შემოვა და ის უშველის ევროპელები და ევროპელები თუ უშველები ჩვენ დამოკიდებული ქვეყანა ვართ? ვერ ცენდობი რა, უკრაინა იგივე საბჭოთა კავშირია რა, აქ სიმცეში ყოფნა არის. ხა როგორ შეიძლება ენდო უკრაინას მართლა დამოუკიდებელი ხوار გონიათ ეგ და ახლა რა ცოდათ იქნება მეგის ქარდავა? აი თურქეთი ამას არ გააკეთებდა, გამორიცხულია. აი თურქეთში იყო, ესე იგი თურქეთი ისე დატოვა, თურქეთმა არ გააჩერა. წესით ხო თურქეთის საბაჟოს უნდა აეყვანა ეგა და საქართველოსთვის უნდა მიეც, არ გააკეთა თურქეთმა და აღმოჩნდა უკრაინაში და უკრაინმა აიყვანა ეგრევე ტერიტორიაზე რო შევიდა და ეს დაფიქსირდა და მას მერე გაქრა მისი კვალი. და ახლა ამოტიპტიბდა იმით, რომ უკვე მიიღო გადაწყვეტილება მისი ექსტრადიციის შესახებ საქართველოში. ნახოთ ამას რა მოყვება და ჯერჯერობით საინფორმაციო იმებს ეს არ გაუანალიზებია, ეთქვა დააბწყდათ ეს კაცი რა. ასე რომ სააკაშვილი რავის ვერ და უკრაინაში ვერ დაეხმარა იმას ხო ხედავთ? აი ახლა ხო იძახის ზელენსკისთან დაახლოებული ვარ. აი რო წაიკითხავდა ამაგას და იცის, მაგრამ მეგის ქარდავას გვერდზე რატო არ უდგება? რატო გაწია გვერდ? თვითონ კი დაფშვიტინოს, აი ნიუ-იორკში ჩამოვიდა, დაიხურა კეპკა რაღაც გოგლი მოგზე გაზდილი ბავშვით რაღაცა ნახევრად თაყვანებული სახით და რა ისე ჩაწეცხო რაღაცა მანია ჭირს ამას ვიდეოებისა და სელფების გადაღებების და რაღაცა სისულელეები. აი ვერანაირად ვერ აღვიქვამ რომ ეს პრეზიდენტი იყო რა. ვერ აღვიქვი რა ეს. არაფერი არა, პრეზიდენტის არც ტვინი აქვს.
არც მანერები, არაფერი, არც საუბარი. საუბარი საერთოდ რა. აი ძალიან არა ინტელექტუალური და თითქოს ლაპარაკობს ბაზაა. სადღაც 15, 16, 17, 18 წელს ახალგაზრდა. ახალგაზრდა ამაზე წინ დგას კიდე. მისი ლოგიკა არის ძალიან ბავშვური რა. ნამდვილი შეფასება ფსიქოლოგიური, აი ვინც ფსიქოლოგია მაგარად იცის. აი ფსიქოლოგს კი შეეკითხა და მოусმინოს მაგას, მის მეტყველებას, მის აზრებს და დასკვნა გააკეთოს. ეს ეთანადება ეს აზროვნება 54 წელს კაცს. არა, თინეიჯერის აზროვნება აქვს რა. მეტყველება, ჟესტიკულაციები, ტრაბახი. ესა ვთქვი ალბათ ეს მოისმინა იმ ქალბატონმა და ალბათ გულზე მოხვდა გამი. დედას კი არ ვაგინებ კაცო, ჯერთი შესაგინებელი ნამდვილად არის. მაგის პერიოდში ჩვენ გავუშვეს ტელევიზორში ჩემზე სისულელეები. ხო და მაშინ ვთქვი რომ არაბთ არის არ შედება მანდა რა. ეს მეტი რა კომუნისტური გადაცემა არის. კომუნისტური ხელწერით, კომუნისტური სცენარი და კომუნისტური იმები. ზუსტად კომუნისტური, ვინც იცის კომუნისტური პერიოდში როგორ ითითხნებოდა ამბები როგორი მუსიკით, ზუსტად ისე შექმნეს რა. ხო და ეს გავიდა კარგი წლები გავიდა უკვე ხო 2003 წელი მე ბოლოს 2009 წელი 2003-შიც იყო 9-შიც იყო ერთ ტელევიზია მეურ ტელე ეს იყო პრეზიდენტი ბჭო არ დაინტერესდი რასაშენებთ ხო აი ეს რა იყო რომ მართლმადიდებლებს გაუსწორე და მომნათლე რაღაცა შავი ხელი სექტა ბავშვები წაიყვანა ცა დაარსა სექტა ჩამოფრინდი და ნახე ერთი რა სექტა მაგათ ხო ის არ აქვს ნამუსი და ამიტომ აი სააკაშვილი პირველი ჩემი აჯაგრა დაიწყო იქიდან რომ ამის პრეზიდენტობის დროს მე ვიფიქრებ სტალინი ხო არ არის სათავეში მეთქი მე რომ ზათარ ყოფილიყავი იცით როგორი შიში შემოდის მე რომ არ ვიყო ესეთი რაღაც სვანაირი რა და მესმის ადამიანები რატო არიან ცუდად და როგორ მოქმედებს გადაცემა აი ძალიან სტალინური გადაცემა იყო რა მუსიკით ყველაფრთ აი საზიზღრული რა როგორ თითქოს როგორ იცე გამახსენდა 80-70-იან წლები რომ იტო გარბოდე აი მოღალატეები აი დავხოცო საწავიდნენ აი და ვიღაცა სექტა წავიდა შექმნა მოიტაცა ბავშვები რა არის ეს ეგ სააკაშვილმა აი ღმერთმა თუ შემახვედრა სალაპარაკოთ აი ეს დეფექტიანი ამას წინ დაუდებ გონიათ არ ვეტყვი და რატო ვარ მე სექტანტი და შენ ვის არა რა ყიღა მე მართლმადიდებლობას ვაგინებ იმიტომ რომ ეგ ხო კაკების ის არის ორგანიზაცია ეგ პრავასლავია კაკების პოლკოვნიკი შიოლაშვილი და კაკების ოფიცერი სააკაშვილი ერთი კანტორაა და რა თქმა უნდა ჩემი კრიტიკა მართლმადიდებლობაზე ამასაც გულზე მოხდებოდა ამაზე ორი აზრი არ არის რა ევროპელი სააკაშვილი არის რა ევროპული წმენა აქვს თუ გადაკითხული აქვს ეხლა კალვინისა და იმის შრომები კაცო სპერჯენისა და რომელიც ჩამოთვალო რეფორმა რომელიც შრომები აქვს წაკითხული ამ დებილს ამას დაიწყო ანგელოზია და ისა და აი რაღაცა ბოდვები და ტაძრებზე ბობღვა და რაღაცა ისენი და რო ტრაბახოს რამდენი ტაძრები ავაშენეთ იმიტომ დაგვექსა ყველაფერი თავზე პიროვნება რომელიც მოდის და რელიგიური წარმოდგენებით ისევ ამ პრავასლავიესთან არის იმის არჩევას აზრი არ აქვს აი თუ გამოჩნდა ვინმე აი ესეთი კრიტერიუმია რომელმაც გამიჯნა დაიწყო წესიერად ძდილობიანად ინტელექტუალურად და არა დედის გინებითაც და იმითა არამართლებს ტრიბუნიდან გინება აი შინაურში შეიძლება რა ტრიბუნიდან, ტელევიზიიდან, თათხვა, ლანძღვა. ახლა ტელევიზიიდან მე გამორიცხულია თათხვა დაუწყო შიოლაშვილს და იმას. სხვანაირ ლექსიკონს ვიხმარ რა. ხო, იმიტომ რომ მასა უყურებს ამას, აი მთელი საქართველოსი. სხვა ლექსიკონი თუნდა დაახასიათო ტიპი. ესე არ ველაპარაკო, ნათლაშვილი ველაპარაკო. დაბალიდონია რა. ახლა გამოჩდება ტიპი, აი ესე დაენებული იმით, გამიტომ რომ აი ასარჩევა და პირველი რაც უნდა თქვას, რელიგიასთან ურთიერთობა როგორი აქვს ამას. ეს რა არის? აი როგორც კითხოს ეს გამიჯნა რაღაცა, აი მის ის უნდა ავირჩიოთ რა. და განადგურებით ქვებით შავქოლოთ და დავანგრიოთ და ტანკებით მივადგეთ. არა. ეს თავის ადგილზე უნდა მოვაჯნოთ. ვისაც უნდა მართმადებლობა აბატონოში. კერძო საკუთრება მართმადებლობა. არაფერი არ ესაქმება სახელმწიფოსთან. კანონებთან. პირიქით, კანონებიც ამას მოვარგოთ და საერთოდ შევიდოდი ყველანაირად გავსინჯავდი, რა ხდება მანდ. აუდიტი აუცილებელი. სულ ყველაფერი უნდა იყოს გამჭვირვალე. აი როგორც არის პროტესტანტიზმში. იქ არაფერი არ იმალება რა პროტესტანტულ იმაში. არაფერი ქ არ არის. ტაძრებიც არ უნდა იყოს ესეთი პომპეზური. ამ ღატა ქვეყანაში ამდენი ტაძრები, ქვეყანა ფული მიდის, განათებით რა გვინდა ეგა. და უბრალო შენობებში შევიდეს ხალხი და კვირაში ერთხელ იქნება და ამჯდარი დაალაგებულად ქრისტესზე და ბიბლია იმეთ რა თქვით. რა პრობლემა ეგა? და მართლმადებელი თუ გინდა, იყავი, მაგრამ შენთვის სახში. ჩამოკიდე ეს ხატები და არ წაგართმევ.
აი ახლა მღვდელი მამაო და მეუფე აბარ 100 მეტყვით ამაზე და ძენის სტატუსი როა ყველა მეუფეს და ყველა დებილი მღვდელი რო ჩაიკვეხება ტელევიზორში ლაპარაკობს ეგ სწორია? აუ ჯერჯერობით ესეთ ტიპი არ მოსულა, არც ბიძინა იყო ესეთი. სააკაშვილი ხო რა ეხლა ციძახის მართლმადებელი ვარ და ესა ვარ და ხო და იმიტომ არის ჩვენ საქმე შავად. ნათელაშვილია და ეს გაწმენდასაც ახორება პარტიული წმენდის ვარიანტია. სამღვდელოება ეს ჩვენი ის არის ეკლესია, მაგრამ უნდა გაიწმინდოს. გამომივიდა დავით აღმაშენებელი. ეს გაგებაში არ არის, არც თეოლოგია ეს, ნათელა ეს ძველი ბოლშევიკი არის. ამან არფერი არ იცის ღმერთს არსებობის შესახებ. ერთი წიგნი ბროშურა რა აქვს წაკითხული თეოლოგიაში. ერთი ბროშურაც დაგვისახელოს. უფრო მეტი. ბიბლია უნამუსო იყო თავიდან ბოლომდე წაკითხული თუ კონდეს რა. ალაგ-ალაგ ექნება რაღაცა ფანტაზიები. ვერ დამაჯერებ კაც თავიდან ბოლომდე ბიბლია წაიკითხო რაღაცა ძვრა არ მოხდეს მის ტვინში რა. ვერ დამაჯერებთ რა. ან წიგს ეგ რაღაცა თვისება გააჩნია. ხოლმე უნდა წაიკითხო. განაი ეს რო ყვინთავდა ეს გადაშალე. არო დაждდები რო წაიკითხო როგორც რომელიღაცა სახელმწიფო რო წაიკითხე და გადაამუშავე. აი ესე რო და გამურიცხულია ძვრა არ მოხდეს თავში რა. ვერ დამარწმუნებს ვერავინ, რომ წავიკითხე და ისევ ისეთ საქონელი ხარ. იმიტომ რომ პირველი წაკითხვით აუცილებლად მეორე წაკითხვას მოგთხოვს ის წიგნი. მეორედან მესამეს. მესამე მეოთხე სულ ფიქრობ. მერე მაღაზე მსჯელობ და მაღაზე ლაპარაკობ. მერე მსოფლმხედველობა ყალიბდება. ასეთი ის აქვს ამ წიგნს, რაღაც გარკვეული მაგიური, არ მინდა ეს ტერმინი, მაგრამ მაგიურის ძალა გააჩნია. აქედან ხდება რა, გამოცხადება ამ წიგნიდან. ეს რეალურად არა. და აქედან ხდება ჩვენი პიროვნების ფორმირება, ჩვენი ლოგიკის მეტყველების. მე გამოცდილი მაქვს ეგ, აი რო პირადი მე გამოვცადე ამ წიგნთან ურთიერთობა. წიგნებთან ურთიერთობის გამოცდილება მაქვს მოყოლებული რამდენი წელია. მიყვარს წიგნი, ძალიან მიყვარს წიგნი. წიგნები საერთოდ, საერთოდ წიგნები, ნებისმიერი. არასდროს ჩემთვის წიგნი დავხიო გადავაგდო, აი თუნდაც იყოს ლენინსტომი. არა, მაინც წიგნი თვითონ ფორმა რაღაც ეს აზრი არის და შეიძლება თქვათ გადავიკითხო, მაგრამ არანაირად არ დავწვავ. და არანაირად არ გადავაგდებ რა. ან ჩავაბარებ იმას ბიბლიოთეკა თუ არ მითა. ესე იგი თავად წიგნის სიყვარული მაქვს და რამდენი წიგნი არა მაქვს აკითხული და აი ამან რო იმოქმედა ამ წიგნმა, ესე არც ერთ წიგს არ უმოქმედებია. აი საფთო წერილი. ამიტომ ჩემი გამოცდილება ამხრივ მაძლევს იმის უფლებას თქვა რომ ვერ დავიჯერებ კაც ეს წიგნი წაიკითხა ერთხელ. და ერთ წაკითხოთ არ მოსთხოვა მეორედ, არ მოსთხოვა მესამედ და მერე ფიქრი და არ ჩამოყალიბდა მსოფლიოდ. მე მაგას ვერ დავიჯერებ, იმიტომ რომ აბატონო. გამოცდილება ამისი მე მაქვს და ბევრს ხონია ეს გამოცდილება. რომლებიც ამჟამად ცოცხლები არიან და დაგვიტო ეს წიგნები. მეც არ მეჯერა თავიდან ეგ. აი ცარა რა წიგნი. რაღაცა მაგნიტივით გიზიდავს რა ეს ფიქრები, განცდები. ეპიზოდები თუ არის რაღაც აი სულ გინდა იმისჯელო რაღაც იმაზე აქიდან იქიდან ტიპაჟების შერჩევა დავითის დახასიათება საულის სამუელის აბელის კაენის ეს წიგნი თვითონ ითხოვს ამას ამიტომ ვიძახ დაბეჯიტებით ნათელაშვილს ეს წიგნი წაკითხული არ აქვს ამოიკითხავენ რაღაცას ძილის წინ და ორ სიტყვას დაიზეპირებენ და დაატრიალებენ რა უყვართ ხოლმე რა რაღაც გარკვეული ფრაზების მოგლებისგანაც გამეგონია უადგილო ადგილზე რაღაცას ყურმოკრული ამბავი. არ წაუკითხე კონტექსტში ეს რას ნიშნავს. ხადა ეს ქართული ხო ინტელექტუალური ზარმაცია. თან ეს ზარმაცთა რელიგია ეს პრავოსლავია. ეს ისეთი რელიგია წიგნს არ ითხოვს წიგნის წაკითხვას. საკმარისია ინსტრუქცია იცოდე მე წყალის მისხმა მოსხმა, რაღაცა ბურტყუნი ლოცვა და წმინდა მამები შეტენო იმას კონსპექტები. იარე ზეი და ქვეი თქტარი მიდი მოდი ბავშვი მონათლე და ამეთ შემოიფარგლებე ყველაფერი. და ძირთა თიკეთა საქართველოს ისტორიიდან რაღაცეები. ა ბიბლია როგორ შეიძლება იკითხო? ბიბლია რა თქვით? რას გაი ებრაელთა წიგნი? ამიტომ ყველაზე ზარმაცი მართლმადებლური ორგანიზაცია. თითქმის 99% დებილი არის. აი დებილები, აი უციგნურები. არ არის რა წიგნის კითხვის ის არ არის, მანდა არ უნდა, არ შეიძლება. ცოდვა თითოლება. ბერები ყველაზე დებილები არიან. მუნჯები და ბოთე მღვდელთან რატომ არ მიხვიდეთ მე ვერ გავიგე განათლებული ადამიანი არ მესმის რა ამიტომ რა თვითონ ბნელი მღვდელი ბნელია და მრევლი როგორ იქნება ნათელი ბნელი დაგაბნელებს ნათელი გადანათლებს აქცევს გაგითანაბრებს და გასწავლის და თვითონ რა ბოთე მღვდელები ყავს ბიჭო რა ბოთე მღვდელები არის რა უციგნურები რა ლაპარაკი ძალიან ბერმა ლაპარაკიც არის ზღმუის ერთმანეთს რომ იმაშვებიან და გადახედეთ რა ლოგიკა აქვს
კიჭო, კომიკურია მაგათი წვერების მოშვებაც, ეს ფართუკებით რო დადიან მათხოვრებით. და რა ლოგიკა აქვს და რა ლექსიკონი. ვაიხილა ხალხს თვალი კარგია რა. ამ ხრივ ეს კარი ამ საკეთებს ღმერთი რომ ჩანაწერებიც გამოფინონ ყველაფერი და გაიგონ ბოლობო რომ ეს ჩვეულები ორფეხა ისინი არიან ეშმაკები და არავით არი ამათ არავით არ წმინდა არფლისი წმინდა ამათ არ აქვთ არაფერი ნუ ორგანიზაცია არანაირად ქრისტიანული არ არის და ჯერ ერთი ქრისტე და ორგანიზაცია არ არსებობს ეგეთი ცნება ქრისტეს არაფერი არ ჭირდება დამატებით ეს ერთად თავი რაღაცეები და ეფეთე და ქრისტიანი ქრისტიანი მორჩა ხო კიდე აი მოიტანეს ერთი ასეთი მაგალითი რამიშვილმა იანხუს კოცონზე რო წავდნენ მოხცებულმა მივიდა იქ და თერთი ფიჩხიც დადო იმ ცეცხლზე გამიგე და თვითონ იმან მოხუცე თქვა აი ეს არის სიწმინდის უბრალოება რაღაცა აი ესეთი რაღაცა თქვა იანხუსმა და ეს ადგილი რა კონტექსში მოიხსენია ცით რამიშვილმა აშკარა თუ არის ის თეოლოგია ერეტიკოსობის გულისთვის დასაჯეს ესაო იანხუსი ერეტიკოსად გამოაცხადა ამან ახლა ხო არაფერი არ იცის ერეტიკოსობას ებრძოდა ესა. ერეტიკოსობა სახელმწიფო დონეზე იყო კათოლიციზმი, როგორც საქართველოსი არის მართლმადიდებლობა, პრავასლავი. იანხუსი იყო რეფორმატორი, ევანგელისტი და ქრისტიანი. ის დაწვეს იმისათვის, რომ ქრისტიანი იყო ერეტიკოსებმა. რამიშვილმა ხო არაფერი არ სკოლაში რაც ისწავლა, ისე გაიმაგრა. აი ეს არის ჩვენი უბედურება. ხო, ეს ისე ჩნობისათვის რა, ყველა რო ერთმანეთს თვითონ დააზდებს, იმან არ წაიგითხა, მაინც წაიდა. რაც შენ არიცი არა? იმ საკითხს არ შეეხო რა და მაინც ხო გისმენენ რა ერეტიკოსი იანხუსი იყო ერეტიკოსი და ამათ ემას რომ ვისთვის იყო ერეტიკოსი და საერთოდ სიტყვა ერესი საიდან არის რა სიტყვა არის რა ეტიმოლოგია გიცის ამან თან კიდე ყველა საშაყირემენ და მართლმადიდებლობას კი არა შეარყემენ ეს სამეული ყველაზე მეტად ეხლა სისულელებს მდლები ძახიან და ესენ ინგა გრიგოლიას დაძდევენ სააკაშვის იმიტომ რომ პრავასლავიე და ოცები და ესენ ერთი კანტორა არის ეს არის ჩვენი უბედურება აი ტენდენციურო მხარეობა რო ხარ იმის მხარე იყურები რაღაც ესე ჩარჩოებში რა ეს რაღაცნაირად ა ხო რუსულად არის სვიტაე პრასტატა წმინდა უბრალოება ეს უთხრა იმ იან ხუსმა თქვა აი რო დაინახა ცეცხლზე რა მოხუცმა დადო ისე იმან ხო არიცო და რასაკეთებ და უჯერებდა ოფიციალურ ეკლესიას და იმან გამოაცხადა ერეტიკოსად ეს არა და წავდნენ იმის გამო რომ იგი ოფიციალურ ერეტიზმს ებრძოდა ქრისტიანი კაცი, როგორც თავის დროზე ყველა რეფორმატორები იმას აკეთებდნენ და ზოგი დახოცეს, ზოგი არა. გადარჩა სასაულად ეს მარტინ ლუთერი, ჟან კალვინი ფრანგი და ეს იანხუსი ჩეხი იყო. და ევროპაში იფეთქა რეფორმაცია. და ეს დაწვეს კოცონზე იმის გამო, რომ ქრისტეს აღიარებდა ამ რეფორმაციის ფორმით და სახით და ოფიციალური ეკლესია ამას როგორ მეიღებდა როგორც თქვენ ძვაბინ ის საქართველოსი რამდენს დაძდებდნენ ესე ოფიციალური პრავასლავის წარმომადგენლები ახლა რომ დიდგულზე არიან ახლა ხო დაძდებენ ესენი რომ რამე იყოს გამოგიგიტებიან უბრალოდ ამის ის არ აქვს შინოთორე ყველანაირად ისე გაშინებენ ხო ჯოჯოხეთში წახვალ იქ წახვალ ეს ეგე ამათ მაგინებელი სიტყვა არის სექტა სექტანტი ხარ სექტანტი ვითომ ის იცოდეს რა არის ეს ტერმინი და როდის იხმარება ვის მემართ უნდა იხმარო ან კარგ დაგემშვიდობებით